Сагамам шуидобиса эс халхис политика мевахо санаиавар. Раснишнавс чахуиде Московши окупанти квехнис хелисуфлебастан сасауброт. Машин роца арцар муадген хелисуфлебас да парламентчи оппозициури партии статусит харшесули. Рамандатит мартаус патриота альянси сахамцифо брюм нишнолобис темебзе. Мола паракебас русетис хелисуфлебис армумадген лептан. Арцебобс ори формати эрти женевис ромелиц 2008 წლის ომის შემდეგ შეიქმნა მოლაპარაკებებში ჩართულია ევროკავშირი გაერო ეუთო შეერთებული შტატები ეს ნიშნავს რომ იქ ჩვენ რუსეთთან მარტონი და პირისპირ არა ვართ ჟენევის ფორმატი განიხილავს უსაფრთხოების საკითხებს და ასევე იძულებით გადაადგილებულ პირთა დაბრუნების თემატიკასა და ჰუმანიტარულ თემებს საკითხებსაც რასაც რუსეთი წლებია სრულიად დაუფარავად უგულებელყოფს საქართველოში ხელისუფლების ცვლილების შემდეგ შეიქმნა კიდევ ერთი აბაშიძე კარასინის ფორმატი ამ მეორე ფორმატში მხარეები პირისპირ ხდებიან ერთმანეთს ოფიციალურად ეს ფორმატი მხოლოდ სავაჭრო და ჰუმანიტარულ საკითხებს განიხილავს და არ ეხება სხვა უფრო მასშტაბურ თემებს რაც ჟენევის მოლაპარაკებების პრეროგატივაა რამდენიმე დღის წინ რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა სერგეი ლავროვმა გამოთქვა სხვა დონის ფორმატის შექმნის სურვილი საქართველოსა და რუსეთ შორის არ ვიცით თუ რა ახალ კონტაქტებს გულისხმობდა რუსი დიპლომატი მაშინ როცა უკვე არსებობს ორი ფორმატი ეს განცხადება ლავროვმა მაშემდეგ გააკეთა რაც მოსკოვის საქართველოს პარლამენტის წევრები პატრიოტ ალიანსის წარმომადგენლები სტუმრობდნენ დღეს მოსკოვიდან დაბრუნებული ადამ არშანია ჩვენი სტუმარი იქნება Политикури рейси. Тбилиси, Московит, Тбилиси. Ратом чавида патриота альянси Русетис дедакалакши. Эс тема арис сохуми да цхинвали. Ам умтаврес темазе, чвен овелтвис чавалт Московши. Радозита заинтересовали საქართველოს ხელისუფლება процессит. Машин роца патриота альянси са парламенто фракция Московши чадис, перманентул шехведребс гегмавс да Русетис ხელისუფლებასთან ახალი ფორმატების შესაძლებლობას განიხილავს. Ყველამიცის მოსკოვს ცემლების არჩენა. Არ არიან უმრავლესობის წარმომადგენლები, ვისთან იყო ეს პარლამენტში განხილული ან შეთანხმებული, არ ვიცი. ამ შემთხვევაში მათ ჩამოიტანეს რამდენიმე მოღალატეობრივი გზავნილი. ეს არის რუსული გეგმა, რომ შეგვაგუოს არსებულ და დაგვიტოვოს ერთ-ერთზე, სადაც აი როგორც მგელი კრავს, ისე შეგვჭამს. ერთი ხელით ოკუპაციის გაფართოება, მეორე ხელით ახალი დიალოგის შეთავაზება. ჟენევისა და აბაშიძე კარასინის გარდა რუსეთს ახალი ფორმატის შექმნა სურს. რისთვის სჭირდება მოსკოვის დამატებითი კონტაქტი. რაც შეეხება კონტაქტებს პარლამენტარებს შორის, ჩვენ ამის მომხრე ვართ. უფრო მეტიც, ჩვენ მზად ვართ სხვა დონის კონტაქტებისთვისაც. პოლიტიკური ვითარების ოკუპაციის გათვალისწინებით სხვა, უფრო მაღალი დონის კონტაქტებზე ვერ იქნება საუბარი. ახალი ფორმატების ძიება ხომ არ დატოვებს საქართველოს პირისპირ და კიდევ უფრო დაუცველს რუსეთის წინაშე. ჩვენი ბიჭები არიან მისიებში, ძალიან ბევრი ჩვენი ჯარისკაცი ქართველი უკვე დაიღუპა. ეს აწუხებს ყველაფერი ძალიან რუსებს. მინდა შევთავაზოთ მოსკოვის ახალი დიალოგის ფორმატი საქართველოს, რუსეთი, ნატოს. ნატო საქართველოს მომავალზე არაპირებს მოლაპარაკება აწარმოოს არც რუსეთთან და არც სხვა მესამე მხარესთან. წარსულის გამოცდილება რა შედეგი მოიტანა ქართველი პოლიტიკოსების ადრინდელმა ვიზიტებმა მოსკოვში. რუსეთიდან დაბრუნებული საქართველოს პარლამენტის წევრი ადამ არშანია ხალხის პოლიტიკაში. ასევე ხელისუფლებისა და ოპოზიციის დებატები, ექსპერტების დისკუსია და ფართო აუდიტორია ჩვენ სტუდიაში. დღეს 20 საათზე ხალხის პოლიტიკა ტელეკომპანია პირველზე. მაშასე წარმოგიდგენ ჩვენი დღევანდელი გადაცემის პირველ სტუმარს ადამ არშანია პატრიოტთა ალიანსის ერთ-ერთი ლიდერი საღამო მშვიდობისა დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის თუ შეიძლება ქალბატონო ადა პირველი შეკითხვა რაც მინდა დაგისვათ ეხება იმას ვიდრე თქვენ გაემგზავრებოდით რუსეთის დედაქალაქში კონდათ თუ არა რაიმე სახის კომუნიკაცია საქართველოს ხელისუფლებასთან რომ აპირებთ მოსკოვში შეხვედრების გამართვას ამ და ამ თემატიკაზე. მოგესალმებით საღამო მშვიდობის. რა საკვირველია გქონდა? ჩვენ საჯაროდ არაერთხელ განვაცხადეთ საპარლამენტო ტრიბუნიდან. მე ეს გადავიტანეთ ბიუროს ხდომაზე. ჩვენ ღიად განვაცხადეთ არაერთხელ რომ მზად ვართ წავიდეთ მოსკოვში. მზად ვართ შეხვდეთ რუს დეპუტატებს და მზად ვართ პირველ რიგში ვისაუბროთ ჩვენი ქვეყნისთვის ყველაზე მძიმე ძალიან გართულებულ და ტრაგიკულ თემაზე რომელსაც ქვია
სოხუმი და ცხინვალის. Გარდა იმისა, რაც ახსენეთ, თქვათ, რაც საჯაროდ ყველამ ვიცი თქვენი განცხადებები გამგზავრებამდე, ხო, აი ბიუროს ხდომა ახსენეთ. Გარდა ამისა, თუ ქონდათ რაიმე ისეთ ფორმატში ხელისუფლებასთან კონსულტაცია, რაც არ არის საზოგადოებისთვის ცნობილი, სადაც არ იყო კამერები, მაგალითად, სადაც საჯარო არ გამხდარა. Ара, ასეთი სახის кулуарული მოლაპარაკება ნამდვილად არ ქონდა. Ჩვენ მიგვაჩნია, რომ ამ თემაზე ჩვენ უნდა მხოლოდ და მხოლოდ საჯაროდ ვისაუბროთ, ჩვენს ხელისუფლებასთან განსაკუთრებით და აქ ყველაფერი ცხადია და ჩვენ ვართ მაქსიმალური საჯაროობის მომხრენი. Არაფერი არ იქნება დაფარულად, მალულად და გაუფრთხილებლად გაკეთებული. Არც ერთი ნაბიჯი. თქვენ ამბობთ, რომ არსებობს ამის საჭიროება, რომ თქვენ ჩასულიყავით, ბუნებრივი ასე ფიქრობთ და ამიტომაც წახვედით. ფიქრობთ თუ არა, რა ინტერესი შეიძლება ქონდეს რუსეთის ფედერაციას, როდესაც მსგავს შეხვედრებს თანხმდება? Მე შემთხვევით არ მითქვამს, რომ ორი ფორმატი უკვე არსებობს, სადაც რუსებს შეუძლიათ საქართველოს ხელისუფლებას ესაუბრონ. Ერთი აბაშიძე-კარასინის და მეორე ჟენევის ფორმატი. Რატომ გხვდებიან თქვენ? ნამდვილად ორი ფორმატი უკვე არსებობს და წლებია უკვე არის საუბარი იმაზე, რომ ეს არ არის საკმარისი. Вици ჩვენეს პოზიცია, ამ პოზიციას ჩვენ აბსოლუტურად ვეთანხმებით. Ратом да рисთვის არის საინტერესო რუსული მხარისთვის კიდევ დამატებითი ფორმატების გაჩენა, რაც ჩვენს ინტერესშიც არის. Ჩვენ ამას გავიგებთ, დავაფიქსირებთ, მივხვდებით მხოლოდ ამ მხოლოდ სისტემატიური შეხვედრების დროს. არ გაქვთ რაიმე მოსაზრება, რაიმე ვარაუდი, რისთვის შეიძლება რუსეთს ეს ჭირდებოდეს? თუ კი მას უნდა რაიმე შეცვალოს საქართველოსთან ურთიერთობაში, მას ამისთვის აქვს ყველანაირი შესაძლებლობა. Მაგრამ რატომღაც გხვდებიან თქვენ და გელაპარაკებიან ამ თემებზე? თქვენ პარტიას, რომელსაც არ აქვს ხელისუფლება, თქვენ ხართ ოპოზიციაში. დიახ, ჩვენ ვართ პარლამენტში უმცირესობაში. Ну, ისიც ძალიან ისეთი ჩვენი უმცირესობა ძალიან პირობითია, მიხსენება ჩვენი საარჩევნო სისტემა და კანონები, როგორ მუშაობს და განსაკუთრებულად ცენტრალური საარჩევნო კომისია. Მაგრამ ეს არ არის იმდენად საინტერესო. ჩვენ ვართ უმცირესობაში პარლამენტში, მაგრამ ჩვენი პოზიცია ეს პოზიცია, რომ აუცილებელია რუსეთის ფედერაციასთან კონტაქტების დამყარება და სისტემატიური მუშაობა და უმძიმესი საუბრის დაწყება არის გამაგრებული ძალიან და ძალიან დიდი ნაწილისა ჩვენი საზოგადოების და ჩვენი ხალხის და ჩვენი ერის. ეს როგორ გაზომეთ, რა რაოდენობაზე საუბრობთ? ჩვენ ამას სტატისტიკურად რასაკვირველია ვერ გაზომავ, თუმცა თუ არის ამის აუცილებლობა და მონდომება ამის გაკეთებად შეიძლება. Მოგეხსენებათ, ჩვენ პოლიტიკოსები ვალდებულები ვართ და ჩვენი სურვილიდაც სრულად საქართველოს მოგზაურობთ ხშირად. უამრავ ადამიანს ხვდებით და საუბრებიდან, შეხვედრებიდან, ეს არის მტკიცე პოზიცია ძალიან დიდი რაოდენობა ადამიანის. ეხლა თქვენ ძანეთ რა ინტერესი უნდა ქონდეს განსაკუთრებული რუსეთის ფედერაციას იმ პირობებში, როდესაც ორი ფორმატი უკვე მუშაობს და ჩვენ მაინც შედეგს ვერ ვიღებთ სამწუხაროდ ჟენევის ფორმატიდან. Რა საკვირველია, ჩვენ გვაქვს მოსაზრება თუ რაში შეიძლება იყოს მოსაზრება და ინტერესი რუსეთის სახელმწიფოსი. მაგრამ თქვენ ნებართვით, რადგან ეს წმინდა ტაქტიკური თემა და საკითხია, არ მიმიღოთ, რომ მე არ მინდა პასუხი გაგცეთ, ჯობია არ ვისაუბრო ჩვენ ამ მიზეზზე. ჩვენ ვარ ძალიან თხილნი. ძალიან, მაგრამ ხომ არ შეიცავს ეს ძალიან დიდ საფრთხეს საქართველოსთვის, როდესაც რუსეთს კიდევ ერთხელ ვამბობ, აქ შესაძლებლობა ორ ფორმატში ისაუბროს ყველა საკითხზე. ეს ორი ფორმატი ყველა თემას ფარავს, პოლიტიკურსაც და სავაჭრო ჰუმანიტარულსაც, და ამ დროს ცდილობს, რომ შექმნას რაღაც ახალი ფორმატები. ხომ არ არის ეს მცდელობა იმის, რომ დანარჩენ სოფლიოს უთხრას? იცით რა არის, ჩვენ საუბრობთ უკვე საქართველოსთან და არ გვჭირდება იმ ფორმატში არაფრის განხილვა. აი აქ
пирдапири диалоги гуакс. Та пирдапири диалоги русетан ромел сатакс. Талиан злиери позиции. Би митом ромас. Чаре би утгас, что инст территория зе акс. Хуела наири беркети. Та хедаут рогори хенепс амас социальной оккупации из дрос. Шевдиуарт им велши. Садат что ин арагуакс практикулат зецолис ара наири механизми. Ратом вакетептам. Ратом гуният хвен. Ром чвен. Виса обрет. Ам чвен бедкрул сохом зе дат схинвалзе. Ириспир холод русети сахемципостан. Чвен асе. Чвен асе ес артамо бидгения. Чве нам теме взе аутсилеблат са сауброт, са контактот, чавалт Вашингтоншиц, да чавалт Брюсселшиц, да чавалт Хвейлган, да чавалт им адамьянептан, им сахемципоептан, им организациептан, саэташорис организациептан, висацуд нав майнц, ше удзлия, серьезули цвлили, ше и танус, ам умзимеси проблеме ви, када сакпетан. Ткуэн шеставазет. Сакартвело, Русети, НАТО формати. Та НАТО განცხადება იყო პრაქტიკულად იმავე დღეს, რომ ჩვენ არ ვაპირებთ რუსეთთან ვისაუბროთ საქართველოს მომავალზე. Ანუ ჩვენ შეგვიძლია მივიჩნიოთ, რომ ეს ნატოს ოფიციალური პოზიციაა და არანაირი მსგავსი ფორმატი არ იქნება. Ანუ რა შეიძლება მაშინ მივიღოთ რჩებით პირისპირ რუს დეპუტატებთან? Არა, რასაკვირველია, არ რჩებით პირისპირ. Ჯერ ერთი რაც შეეხება ნატოს განცხადებას. ბატონი აპატურა ის განცხადება არ არის ნატოს განცხადება. Черети, чвен ძალიან დიდი ეჭვიგა გვაქვს იმაში, რომ ბატონ აპატურაეს ძალიან ისე დამახინჯებულად მოუყვეს და დაუსვეს შეკითხვები აი ამ ჩვენს წინადადებაზე სამხრივი ფორმატის თაობაზე ნატო საქართველო რუსეთი. ძალიან ძლიერი ეჭვიგა, იმიტომ რომ მისი პასუხი არის სხვადასხვა. Ერთი ჩვენი სატელევიზიო არქიდან მოვისმინეთ ერთი პასუხი და სხვა სატელევიზიო არქიდან მოვისმინეთ სხვა პასუხი. Ну, ჯერ ერთი სატელევიზიო არქიდან. Მან ბძანა რომ აბსოლუტურად უჭერს ხარს საქართველოს კონტაქტებს რუსულ სახელმწიფოსთან და მრავალი მიზეზი აქვს აი ამ მხარდაჭერას და მრავალ წახნაგოვანი უნდა იყოს ჩვენი კონტაქტები. Ეს ერთი, მეორე, მას არ უთქვია რომ ნატოს არ უნდა საქართველოს მომავალზე ნატომ რატომ და იმჯელოს მხოლოდ საქართველოს მომავალზე თავად საქართველოს მომავალზე. Არა, მან თქვა რომ რუსეთთან ჩვენ არ ვაპირებთ საქართველოს მომავალზე საუბარს. სიტყვა სიტყვით გიმეორებ, ეს არის ნატოს ოფიციალური წარმომადგენელი ჩვენს რეგიონში. დიახ, ეს მისი პასუხი მეტად უცნაური და ჩვენთან ჩვენთვის მიუღებელი. Абсолютурат გამომდინარეობს იმ დამახინჯებულ შეკითხვიდან, რომელიც მას დაუსვეს. Ჩვენ ვთქვით, რომ რადგან ძალიან დიდ გავლენას ახდენს, შეიძლება თამამად ვთქვათ, რომ კარდინალურ გავლენას ახდენს ქართულ-რუსულ ურთიერთობებზე ჩვენი ნატოსკენ სვლა, ჩვენი სურვილი, რომ ვიყოთ ნატოს წევრი ქვეყანა, რისი უფლებაც ჩვენ გვაქვს, როგორც დამოუკიდებელ ქვეყანას, პოლიტიკურად, ადამიანურად, თავდაცვითი თვალსაზრისითაც, ჩვენ ამის უფლება გვაქვს, მაგრამ ჩვენ ხომ უნდა დავინახოთ მწარედ ძალიან რეალობა და რა ხდება ჩვენს გარშემო. Როგორი მეზობელი გვყავს ალბათ კარგად ვიცით, ხო? დიახ, ეს ყველა კარგად ვიცით. Ამ მეზობლიდან. Ხედავთ რა? რა ნაბიჯებს ელოდებით? Ხედავთ რა? Რომ უძლიერესი გავლენა აქვს ამ საკითხ ჩვენს ურთიერთობებზე. აქედან გამომდინარე, ჩვენ შევთავაზეთ რუს დეპუტატებს შექმნათ ეს ფორმატი. მათი პასუხი იყო შემდეგი. ეს წინადადება თქვენი არის მოულოდნელი ჩვენთვის. მაგრამ ძალზე საინტერესო. Ჩვენ გავივლით კონსულტაციას ცხადია პოლიტიკურ სპექტთან და ხელმძღვანელობასთან და სპეციალისტებთან ერთად და მერე უკვე საბოლოოდ გაგცემთ პასუხს. Რა საკითხში ელოდებით რაიმე სერიოზულ გარღვევას? Კიდევ ერთხელ ვიმეორებ, თქვენ არ წარმოადგენთ ხელისუფლებას.
რუსი დეპუტატები მართავენ თქვენთან მოლაპარაკებას, ანუ რა საკითხში უნდა იყოს, რაიმე გადაწყვეტილება მიღებული, თუკი თქვენ არ აგაქვთ ამ გადაწყვეტილების აღსრულების არანაირი შესაძლებლობა, რადგან ხართ ოპოზიციაში და არც იმ დეპუტატებს არ აქვთ ეს ძალაუფლება, თუკი მათი უფროსებისგან არ მიიღებენ მსგავს დირექტივას, ხომ? აი რა საკითხში ელოდებით გარღვევას, შეგიძლიათ ერთი თემა მაინც გითხრათ? რასაკვირველია, ჩვენ უკვე გარღვევა ნახეთ. ბატონო ვახტანგ, რაღაცით ხომ უნდა დავიწყოთ ეს უმძიმესი თემა და ეს ურთულესი საუბარი რუსეთის ფედერაციასთან, რომელთანაც ასეთი დახუნძლული პრობლემებით აი უკვე ბოლო 25 წელია ჩვენ ვცხოვრობთ. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს დეპუტატებს შორის კონტაქტებს, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს პარლამენტარების კონტაქტებს და საკანონმდებლო ორგანოს კონტაქტებს. თქვენ ალბათ იცით კარგად, რომ 2004 წლის მერე არც ყოფილა ეს კონტაქტები და არც იყო არანაირი მიმოსვლა და მუშაობა ამ მიმართულებით. ეს მიუღებელია, ეს დანაშაულია, მე ასე ვაფასებ ამას. ჩვენ ველოდებით ძალიან სერიოზულ ძრებს. რატომ? იმიტომ რომ ჩვენ ვაპირებთ ძალიან სერიოზულ მუშაობას, სისტემატიურ მუშაობას. ჩვენ არ მოვეშვებით არც ერთ საკითხს. რისი იმედი გვაქვს ჩვენ? ჩვენ გვაქვს პირველ რიგში ჩვენი მოსახლეობის და საზოგადოების მხარდაჭერის. რასაკვირველია, ჩვენ გვაქვს პირველ რიგში სამუშაო ჩვენს კოლეგებთან, პარლამენტის წევრებთან. მათ უნდა გავაგებინოთ, შევაგნებინოთ, რომ ეს აუცილებელია და ამ მიმართულებით ჩვენ უნდა ვიმოძრაოთ. ეს არ გამორიცხავს. მაგრამ მათი პოზიცია ცნობილია, ხო? მათი პოზიცია ცნობილია, მაგრამ ეხა ვიზიტის მერე, რასაკვირველია, ჩვენ ვაპირებთ წავსდგეთ დეტალური ინფორმაციით ჩვენი კოლეგების წინაშე და იმედი გვაქვს, რომ მეტნაკლებად მაინც იქნება გაზიარებული ჩვენი პოზიცია. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩვენ გვაქვს იმედი პირველ რიგში ჩვენი საზოგადოების და ჩვენი მოსახლეობის. ეს თუ არ გამოვა, ბატონო ადა, ხომ არ აყენებს კითხვის ნიშნის ქვეშ ერთ ძალიან მნიშვნელოვან საკითხს? ხომ არ დატოვებს საქართველოს რუსეთის პირისპირ კიდევ უფრო მეტად, კიდევ უფრო დაუცველად? თუკი ჩვენ შესაძლოა რაღაც ბერკეტები არსებობდეს საერთაშორისო საზოგადოების გავლით რუსეთზე ზეგავლენის მოხდენით, რუსეთი ერთჩვენიერ დღეს იტყვის რაიმე პრობლემურ საკითხზე, რომ მე არ ვაპირებ ინფორმატში საერთოდ ვილაპარაკო საქართველოსთან, მე ველაპარაკები აგერ პირდაპირი დიალოგი მაქვს და დაასახელებს მაგალითად თქვენს პარტიას ან რომელიმე სხვა პოლიტიკურ ჯგუფს. ეს ხომ არ უქმნის საქართველოს სახელმწიფო ინტერესებს პრობლემას? არც ერთი ხელისუფლება სხვა დონეზე მოლაპარაკებაზე არ წავიდა და წავიდა ოპოზიციური პარტია, რომელიც არ არის ხელისუფლებაში. ეს არ გეჩვენებათ, რომ ძალიან სარისკოა და შეიძლება რაღაც სეპარატისტული მოლაპარაკებების ელფერს ზენდეს ამ ყველაფერს? Ну რანაირად, ჩვენ შევქმენით არაფორმალური ჯგუფი სამუშაო. თუ ეს ჯგუფი არ იქნება მიღებული და გაზიარებული სრულიად პარლამენტის ხრიდან, ეს ჯგუფი სამუშაო დარჩება არაფორმალურ სამუშაო ჯგუფად. და თქვენ განაგრძობთ მაინც ვიზიტებს? ჩვენ მაინც განვაგრძობთ ჩვენს ვიზიტებს, რადგან მიგვაჩნია, რომ აუცილებელია ამის გაკეთება. და რატომ წარმოგიდგენიათ თქვენ ისე, რომ ჩვენ პირისპირ დავრჩებით რუსეთთან მაინც და მაინც ამ დიალოგში? ჩვენ ასე არ ვაპირებთ. ფაქტია, რომ მას რაღაცისთვის ჭირდება ეს კონტაქტი, როგორ შედგა ინიციატივა? მას რომ ჭირდება, ჩვენს ჭირდება ინიციატივა, ჩვენგან წამოვიდა მინაგითრად და იყო მხარდაჭერილი მათი მხრიდან. ყველა სხვა ინიციატივას თქვენ კარგად იცით, რაც თქვა საქართველოს სახელმწიფოს ინტერესში შეიძლება შედიოდეს, რუსები წარმატებით უკუაგდებენ ხოლმე. ეს ინიციატივა მათ მიიღეს, ეს ნიშნავს, რომ ეს შედის მათ ინტერესში. თქვენ არ მიპასუხეთ, რა შეიძლება იყოს მათი ინტერესი, მაგრამ თქვენ ნაწილობრივ გააჟღერეთ. დიახ, ის რომ ვახტანგ ენაცვალე, ჩვენ ხომ თუ რამის მიღწევა გვინდა, ხო უნდა დაუახლოვოთ ჩვენი ინტერესები? ჩვენ ინტერესშია, რომ სერიოზული საუბარი უმძიმესი დავიწყოთ რუსეთთან. მათ ინტერესშიც არის ეს. მაგრამ ხომ საუბრობთ ამ თემებზე უკვე?
რუსეთთან. Თუ კი შესაძლებელია მათი რამეზე დაყოლება. Ორი ფორმატი გვაქვს ამისთვის. Რა საჭიროა მესამე ფორმატი ოპოზიციის მონაწილეობა. Გეტყვით გულახდილად, მათ არ მოწონთ ის ოფიციალური პოზიცია არსებული ხელისუფლების, როგორც ჩანს, მოდით ასე ვბილად ვთქვათ, და უფრო მოწონს ჩვენი პოზიცია. Да, албат, амис гаму, про шефчен. Рашид Гомареобс гансховебат. Ну, если ты хисти позиция, им чвени натовскен свласе хистат. Уна гавит валистину троес мезобели зриерия, НАТО зимия. Твен шегидзлият НАТО шелиот, рамеро игос. Раскуя НАТО шелиот. Ай ткуэн амбобтром. Чергеробит, мевхедавром. Огон ჩვენ ნატოში შევიდეთ, ასეთ პოზიციას აშკარად ხედავ და ვგრძნობ. Огон ჩვენ ნატოში შევიდეთ და შვიდობით სოხუმი და ცხინვალი. Ჯერჯერობით ამას ხედავ. Ვწირავთ ჩვენ ჩვენი პოლიტიკით, უფრო ტაქტიკით. Ანუ თქვენ ეუბნებით რომ ნატო არ იქნება წინააღმდეგობის საკითხი. Არ უნდა გახდეს წინააღმდეგობის საკითხი და არ უნდა გახდეს საფრთხე რუსეთისთვის. Კიდევ რა თემაა შეგვიძლია? არ უნდა წარმოიდგინოს ჩვენმა მეზობელმა ქვეყანამ ის, რომ ჩვენი ტერიტორია, ჩვენი ქვეყანა იქნება მოედანი მასზე თავდასხმისა. Ай, если ჩვენ კაფიოდ განვაცხადეთ. Როგორც წესი, ჩვენი ტერიტორია. Ჩვენ განვაცხადეთ, რომ ჩვენ სრული უფლება გვაქვს. Ვისწრაფებოდეთ ნატოსკენ, გავხდეთ ნატოს წევრი, მაგრამ ამავდროულად ჩვენ გვესმის, რომ თქვენ ეს გაწუხებთ ძალიან და გავაკეთეთ განცხადება ჩვენი სახელით, რომ ჩვენ მიგვაჩნია, რომ არასოდეს ჩვენი ტერიტორია, ჩვენი ქვეყნის ტერიტორია არ იქნება. Ანუ ნატოსთან დაკავშირებით რუსეთს მოსწონს თქვენი პოზიცია, მათთვის კომფორტულია ეს პოზიცია. Უფრო კომფორტულია ვიდრე ოფიციალური ხელისუფლების. Მათ განაცხადეს ჩვენთან საუბრის დროს, რომ მათ აწუხებთ ძალიან გახშირებული, გაძლიერებული აქტივობა ჩვენი ნატოს მიმართულებით. ეხლა ხანს ჩატარდა ვაგერ თბილისშიო ნატოს საპარლამენტო ასამბლეა. ესეც შეგვახსენეს და ისიც გვითხრეს, რომ ბატონი სააკაშვილის პერიოდში არ იყო ისეთი აქტიურობა, რა აქტიურობასაც ეხლა ხედავენ. ჩვენი პასუხი იყო შემდეგი, რომ რა დასამალია, არ არის საიდუმლო, რომ ჩვენ ძალიან აქტიურად თანამშრომლობთ ნატოსთან, რიგი და რიგი მიზნების და გამო და თუნდაც იმის გამო, რომ აი ესეთი მეზობელი გვყავს. მაგრამ ამავდროულად ჩვენ გვესმის, რომ ეს საკითხი კარდინალურზე გავლენას ახდენს ჩვენს ურთიერთობებზე და აი ეს განცხადება გავაკეთეთ, რომ მიგვაჩნია, რომ თქვენ ქონდათ საფრთხეს არანაირად არ უნდა. თქვენ ქონდათ კიდევ ერთი განცხადება, რომელმაც წარმოადგენდეს ჩვენი ტერიტორია, რომელმაც გამოიწვია ძალიან სერიოზული კრიტიკა თქვენი მისამართით. ეს ეხებოდა საერთაშორისო მისიებს და ეხებოდა იქ დაღუპულ ქართველ ჯარისკაცებს, რომელზეც თქვენ თქვით, რომ რუსები ამ საკითხზე ძალიან შეწუხებული არიან. გამოვიდა შინაარსი, თითქოს ისინი წუხან ქართველი ჯარისკაცების დაღუპვის გამო. აი ეს არის ზუსტი ციტატა, რაც თქვენ თქვით და გავიმეორე და არ ვიცი, მოვისმენ თქვენგან განმარტებას კი ბატონო. Да, ცოტა დამახინჯებულია ეს ჩემი ციტატა. Ის, რომ ჩვენი ჯარისკაცები თითქმის ყველა ცხელ წერტილში არიან და ძალიან საკმაოდ ბევრი უკვე დაიღუპა, ამაზე წუხვარ მე, ეს ჩემი სიტყვები იყო. ისინი წუხან იმაზე, რომ ჩვენ ვაქტიურობთ ძალიან ნატოს მიმართულებით. მოდით მოვისმინოთ ეს კომენტარი. მე შეიძლება მე ყველაფერი ერთად ვთქვი. შესაძლოა, მოდით მოვისმინოთ და აი ასე აღქმული იყო. ამიტომ მადლობა, რომ მაქვს შესაძლებლობა. კი ბატონო, მოდი ჯერ მოვასმენინოთ ჩვენს მაყურებელსაც და შემდეგ კიდევ მოგცემთ სიტყვას. კი ბატონო. არ არის საიდუმლო, რომ ჩვენი ქვეყანა თანამშრომლობს ნატოსთან. ჩვენი ბიჭები არიან მისიებში, ძალიან ბევრი ჩვენი ჯარისკაცი ქართველი უკვე დაიღუპა. ეს აწუხებს ყველაფერი ძალიან რუსებს და აი ძალიან სასარგებლო იქნებოდა აი ამ ტრიადის შექმნა. დიახ. დიახ. აი ეს იყო სიტუაცია. ეს ყველაფერი აწუხებს ნატოს, მე გულისხმობ ჩვენი აქტივობა და არა ის, რომ ბიჭები იქ იღუპებიან. ცხადია ხალხი. კონკრეტულად ცალკე მათ არ უთქვიათ, რომ
იღუპებიან და მათ ეს ათუშებთ. მისიებში მონაწილეობაც არის ის კომფორტული საკითხი, რაშიც თქვენთან მოლაპარაკებების დროს რუსეთს არ აქვს პრობლემა. ერთი ნატო, მეორე მისი. ჩვენ მისიებს, არა, ჩვენ მისიებზე კონკრეტულად საუბარი არ ქონდა. ეს მე მოვიყვანე მაგალითად, რომ იმდენად აქტიურად თანამშრომლობთ, ეს ჩვენი ჟურნალისტების მე ვთქვი და არა იქ, რომ იღუპებიან კიდევაც სხვადასხვა ცხელ წერტილებში. ანუ რა დონის აქტივობა გვაქვს ნატოსთან ამის სადემონსტრაციოდ, თქვი მე ეს ფრაზა, მაგრამ ალბათ ეს არ არის მთავარი, კიდე კაირო გაირკვა. მთავარია ის, ბატონო ვახტანგ, ჩვენთვის განსაკუთრებულად თქვენთვის ალბათ და ჩემთვის. მე ვიცი, შეიძლება ვწდები, რომ თქვენ აფხაზეთში ნახართ. გულირიფში დანახართ. აი მე გულირიფში გავიზარდე ბებიასთან და ბაბუასთან. სოფელი ქვემო შაფიცი თქვენ, ხო? ზაფხულობით იქ ვიყავი. იქ თქვენი სახლის ახლოს არის, ახლომახლო. ამიტომ განსაკუთრებულად თქვენთვის ვამბობ და ჩვენი დევნილი მოსახლეობისთვის და გამოდევნილი ადამიანებისთვის. ჩვენ მივახციეთ შეთანხმებას იმის თაობაზე, რომ პირდაპირი დიალოგი უნდა აუცილებლად დაიწყოს აფხაზებთან და ოსებთან. და რომ ამ დიალოგში მხოლოდ იქნება ხელის შეწყობა რუსეთის სახელმწიფოს მხრიდან. თქვენ გჯერათ ამის, ქალბატონო ადა, მაშინ როდესაც ყველაფერი გააკეთა რუსეთმა, რომ ზუსტად ეს სიტუაცია შეიძლება ჯერ არ ჯერა ეს სხვა საკითხია. ჩვენ ვართ პოლიტიკურ სივრცეში, რომელიც არის ძალიან მკაცრი, ძალიან მძიმე. ჩვენ ჩვენი უნდა გავიტანოთ, ჩვენ ჩვენი უნდა ვთქვათ, ჩვენ ჩვენი უნდა განვაცხადოთ და ჩვენ ჩვენი აქტივობა უნდა განვახორციელოთ. მანამ სანამ არ დადგება ეს უმძიმესი ორივე საკითხი გამოსწორების გზაზე. კი ბატონო, აი ერთი რამ მინდა შეგახსენოთ. ეს დასტური, ჩვენ მივიღეთ ეს მხარდაჭერა. რამდენად შეასრულებენ? რამდენად მოხდება მართლაც რომ მხარდაჭერა? ნახავთ. და თუ არ შეასრულებენ, მაგრამ ამასობაში თქვენ შეასრულებთ ფუნქციას, რაც მათ ინტერესებში ჯდება. ეს არ იქნება პრობლემა. თუ კი ასე ვთქვათ, გამოიყენებს ამ თქვენთან დიალოგს იმისთვის, რომ მუდმივად თქვას, რომ მე მაქვს საქართველოსთან პირდაპირი დიალოგი. მე ამ საკითხზე დაველაპარაკები ამ ხალხთან. რატო ვამბობ? მე მინდა შეგახსენოთ ერთი რამ. თქვენ არ ახართ პირველი, ვინც ჩახვედით მოსკოვში. და მე მომისმენია ასეთი თუ არა მსგავსი განცხადებები, ან მიახლოებული განცხადებები იმ ქართველი პოლიტიკოსებისგან, რომლებიც იყვნენ მოსკოვში, ქალბატონო ადა, იმედით ახსილი ჩავიდნენ, გავიდა წლები და უარესდება მდგომარეობა, არათუ რაიმე დადებითი, არამედ უარესდება მუდმივად. იმიტომ რომ ჩვენ უნდა დავიჯეროთ ჩვენ, რომ ახლა შეიძლება რაიმე შეიცვალოს. გიპასუხებთ, იმიტომ რომ ჩვენ ამ თემაზე მუდმივად და კარგად არ ვმუშაობთ. თქვენ იცით, რომ მე ახალი ესეთი ტრაგედია მივიღე ჩემი თვალსაზრისით. და გაგიზიარებთ რომელი. ერთი ტრაგედია ჩვენ დაგვემართა. დავკარგეთ სოხუმი, დავკარგეთ ცხინვალი. მაგრამ ამ წლების განმავლობაში, აგერ უკვე 25 წელია, შემოდგომაზე შესრულდება სოხუმის დაკარგვისა. ჩვენ მივიღეთ მეორე ტოლფასი ტრაგედია. არა შეიძლება იყოს სოხუმის და ცხინვალის დაკარგვის ტოლფასი ტრაგედია, ხო? ჩვენი დამოკიდებულება ამ საკითხის მიმართ არის ტოლფასი ტრაგედია ამ რეგიონების დაკარგვისა. ჩვენ ვიბძვით სოხუმისთვის და ცხინვალისთვის სათანადოდ, ისე როგორც გვმართებს? არა. ჩვენი ქვეყანა ცხოვრობს ისე როგორც უნდა ცხოვრობდეს ამ ორი რეგიონის გარეშე? არა. რა დღეშია ჩვენი ტელევიზიები? ემსახურება ამ უმძიმესი პრობლემის გადაასაწყვეტად? არა. ჩვენ მე რომ მკითხო, ნახევრად შეიძლება ეს არ მოგეწონოთ თქვენ ჩემი ეს განცხადება, ნახევრად სამხედრო მდგომარეობაში უნდა ვიცხოვროთ და ვიმუშაოთ. იმიტომ რომ ჩვენ ასეთი უბედურებები უმძიმესი დაგვემართა. ძალიან ბევრ ადამიანს ხელიც კი აქვს ჩაქნეული უკვე სოხუმზე და ცხინვალზე, ვახტანგ. თქვენ ხომ ხედავთ ამას? ამიტომ იცით რა? მაგრამ ჩვენ საუბრობთ ეს თქვენი აღებული გზა რას შეცვლის ამ პროცესში? რა გულით ჩახვალი იქ? რა გულით იმუშავებ, რომ არ მოეშვები ამას და მათ უნდა ვაჩვენოთ ჩვენ ეს
რუსულს, რუსეთის სახელმწიფოს. Რა ბერკეტი. ჩვენ უნდა ვაჩვენოთ პირველ რიგში ის რომ ჩვენ ვართ პატრონი სოხუმის და ცხინვალის. ეს მესმის. ველანაერი ბერკეტით. თქვენ როგორც პოლიტიკოსი. იმ ბერკეტით, რა ბერკეტითაც ჩვენ გაგვაჩნია. ერთი ბერკეტი მითხარით, რომელიც თქვენ როგორც პოლიტიკოს და თქვენს პოლიტიკურ პარტიას აქვს, იმისთვის, რომ რაიმე შეცვალოს თავის დამოკიდებულებაში რუსეთის ფედერაციამ. თქვენ გინდათ, რომ მე ქვემეხი მქონდეს განსაკუთრებული? Ара, беркети, რომლის იმედიც გაქვთ ამ მოლაპარაკებებში? ჩვენი თავის იმედი გვაქვს. Და ჩვენი მოსახლეობის მხარდაჭერის იმედი გვაქვს პირველ რიგში. Თუ ეს არაფერი არ არის, ჩვენს მოსახლეობას და მაშინ ჩვენ არაფერი გვეშველება. Სულს ის რაც მე და თქვენ გსურს, რომ აფხაზეთში დაბრუნდეთ, მაგრამ მე გეკითხებით თქვენ როგორც პოლიტიკოს რა ბერკეტი? როგორც ერთიანი ორგანიზმი, ჩვენი ერი და ჩვენი საზოგადოება უნისონში ცხოვრობს, მუშაობს იმისათვის, რომ სოხუმი და ცხინვალი დავაბრუნოთ ჩვენ და დაგვიბრუნდეს? არა. ჩვენი მთავრობის და ხელისუფლების დილა იწყება ოკუპირებული ტერიტორიებით? იწყება იმ შეკითხვით, რა ხდება ახლა იქ და რას ვაკეთებ ჩვენ დღეს, რომ ოდნავ მაინც მიუახლოვდეთ ჩვენ სოხუმს და ცხინვალს? არა. მათი დილა ასე არ იწყება. Моди давицко ჩვენი თავიდან. Модит მოვინდომოთ. Модит შევიკრათ. Бევრი პოლიტიკოსი ამბობს და ჩვენი საზოგადოების წევრი, ჩვენ ერს არ აქვს ეროვნული იდეა ორის გარშემოც. ჩვენ უნდა შევიკრათ და ერთიანი ძალით გავიბრძოლოთ. ჩვენ არა გვაქვს იდეა ეროვნული? ქალბატონო, და ეს გასაგებია. მე თქვენ მითხარით, რომ იდეა არა გვაქვს ჩვენ? თქვენ მითხარით, რომ ჩვენ იმდენი სამუშაო გვაქვს? იმდენი სამუშაო გვაქვს, ვახტანგ, მეტი რომ შეიძლება და აქ თქვენ სტუდია, აი აქ ეს თქვენ სტუდიაში ამ თემაზე. ალბათ ამეთანხმებით. Упро хшират უნდა ვისაუბროთ. კი ბატონო, მე საუბრობთ კიდეც, ეს ძალიან ხშირადაა ჩემი გადაცემის თემა, მაგრამ მე მინდა კითხოთ, გაგიმეოროთ ჩემი შეკითხვა. თქვენ თქვით, რომ ჩვენ უნდა გამოვიყენოთ ყველანაირი შესაძლებლობა, რომ გავლენა მოვახდინოთ რუსეთის ფედერაციაზე. თქვენს პოზიციებს გავიმეორებ, ასუსტებს ის, რომ თქვენ არ ხართ ხელისუფლებაში, არა გაქვთ რაღაც ბერკეტები, მაგრამ ზოგადად რა რისი იმედი გაქვს? აი, როდესაც მოლაპარაკების მაგიდაზე შეხედა, ხელისუფლება რომ არის ხელისუფლებაში და ბერკეტები რომ გააჩნია, აი ნეტავი რა გააკეთა და რა გააკეთა ამ საკითხში და რა გაგვიკეთა ამ ბლოკის შემდეგ? რა გაგვიკეთა ნეტავი და რა გააკეთა ხელისუფლებამ? ყველანაირი ბერკეტი რო აქვს, ჩვენი სტუმრები იქნებიან, მაგრამ აი ნეტავი, აი ნეტავი, აი ამ საკითხის სერიოზული განხილვაც კი არ სურთ პარლამენტის კედლებში. მესმის, თქვენ რა გავლენას მოახდენთ, რომ რაიმე შეცვალოთ? მე კიდევ ერთხელ გეკითხებით, მე ვხედავ ჩემ შეკითხვაში ეს გამომხატე რისკს, რომ შესაძლოა რუსეთის ფედერაციამ ეს გამოიყენოს თავისი ინტერესებისთვის. თქვენ ამიხსენეთ ჩვენი ინტერესი რაში მდგომარეობს, როდესაც თქვენ მათ ხვდებით, რა გავლენას მოახდენთ? მეტი არაფერი, შეკითხვა მაქვს. აბსოლუტურად გასაგებია და მარტივია. ამავდროულად ძალიან რთულია ჩვენი მიზანი. ჩვენ ხვდებით რუსეთში რუს დეპუტატებს და არ მხოლოდ ალბათ მომავალში შეხვდებით იმისათვის, რომ დაუბრუნდეთ სოხუმში და ცხინვალში. მანდატი საგარეო საკითხებში მოლაპარაკების გამართვის, ნუ უფლება ალბათ ყველას აქვს ინდივიდუალურად, მაგრამ მანდატი ხალხისგან აქვს ხელისუფლებას, რომელიც მართავს სახელმწიფოს. თქვენ არაყენებთ ძალიან ძიმემ მდგომარეობაში სახელმწიფოს, ქალბატონო ადა, როდესაც ახალ მოლაპარაკების ახალ ფრონტს ხსნით, მაშინ როდესაც ხელისუფლებას აქვს ორი შესაძლებლობა ორ ფორმატში. აი სწორედ ამაში გულისხმობ რუსეთის ინტერესებს. არა. ჩვენ ხელისუფლებას და ქვეყანას უჩენთ კიდევ ერთ ახალ კარგ შესაძლებლობას. ჩვენ ასე მიგვაჩნდება. დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. ადამ არშანია პატრიოტთა ალიანსის ერთ-ერთი ლიდერი იყო ჩვენი სტუმარი. მე მას დავემშვიდობები. ჩვენ დიდი მადლობა. მადლობთ. მე ძალიან დიდი იმედი მაქვს ამას, რომ ჩვენ აფხაზეთში შევხვდებით. მადლობთ. ჩვენ რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ საქართველო-რუსეთის ურთიერთობებზე ვისაუბრებთ უკვე ხელისუფლებისა და სხვა ოპოზიციური პარტიის ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი იქნებიან ჩვენი სტუმრები. დაგველოდი.
ჩვენ დავბრუნდით კვლავ პირდაპირ ეთერში, თქვენ უყურებთ ток-შოუ ხალხის პოლიტიკას, საქართველო-რუსეთის ურთიერთობაზე საუბარს განვაგრძობთ გადაცემის ამ ბლოკშიც უკვე დისკუსიის ფორმატში. დიმიტრი ცკიტიშვილი, ქართული ოცნება, საღამოშვიდობის ან მოგდანით. მოგესალმებით, შეიძლება. სალომე სამადაშვილი, ნაციონალური მოძრაობა. საღამოშვიდობის. ბატონ დიმიტრი, მე პირველ ბლოკში პატრიოტთა ალიანსის ერთ-ერთი ლიდერი მყავდა სტუმრად. Практикулат არის მცდელობა რომ შეიქმნას რაღაც ახალი ფორმატი გარდა იმისა რაც უკვე არსებობს ჟენევისა და აბაშიძე კარასინის ფორმატისა. ფორმალურად ალბათ ეს ნელი წარმოსადგენია, მაგრამ არაფორმალურად ეს შეხვედრები გაგრძელდება პერმანენტულად როგორც პატრიოტთა ალიანსი ამბობს. ხედავთ თუ არა ამაში რაიმე განსაკუთრებულ საფრთხეს საქართველოს ინტერესების წინააღმდეგ? ეს მათი უფლება პირველ რიგში მათ აქვთ ეს პოლიტიკური არჩევანი შეუძლიათ ამ მიმართულებით განავითარონ თავის საქმიანობა თუმცა მთავარი ამ შემთხვევაში და სახელმწიფო პოლიტიკა ყალიბდება ხელისუფლების მიერ ხელისუფლება ამ ეტაპზე ნამდვილად ართვლის რომ დამატებითი თქვა ფორმატებია საჭირო იქიდან გამომდინარე რომ არსებული ფორმატების შედეგად ჩვენ არ გვაქვს ის იმპულსები რომელიც მოგცემს საშუალებას რომ გავაფართოვოთ ჩვენ ურთიერთობა რუსეთთან ამ ეტაპზე ეს არის მოცემულობა შემდგომზე სიტუაცია გვაჭირს არ ფიქრობთ რომ რაღაც ხდება თქვენი გვერდის ავლით ესეთი სურათია რომ ოპოზიცია ჩვენი შეთანხმებით რომ მოქმედებს ეს უფრო ცუდი იქნება სახელმწიფოებრივი მნიშვნელობის საგარეო პოლიტიკურ საკითხებზე რაღაც კონტაქტების შექმნას ცდილობს რუსეთის ფედერაცია ფაქტია ლავრომაც თქვა მაგრამ თქვენი პრობლემა არ არის ჩვენი ამ შემთხვევაში პრობლემა ნაკლებად არის ეს არის მათი უფლება მათ ამ გარკვეული ლეგიტიმაცია საარჩევნო კუთხით მიღებული აქვს საზოგადოების გარკვეული ნაწილიდან მათ აქვთ უფლება გადაწყვიტონ ისეთი პოლიტიკა განახორციელონ თავისი პარტიული როგორც თვითონ ჩათვლიან საჭიროდ ჩვენი უფლებაა რომ ჩვენი სახელმწიფო პოლიტიკა განახორციელოთ ისე როგორც ჩვენი მანდატი არის მოცემული ჩვენი არჩევნებში გამარჯვების შედეგად ანუ იმ პროგრამის და იმ მოცემულობის მიხედვით რომელიც ჩვენ წინასაარჩევნო შეგვიძლია მაგრამ თუ იქნება რაღაც საკითხები რომელზეც მე მიწევს ახლა წინა ბლოკის ასე თქვა დისკუსიის აქ გადმოტანა საკითხები რომელზეც რუსეთი იტყვის შექმნის შტაბეშტილებას რომ მე მაქვს პირდაპირი დიალოგი საქართველოსთან ქართველ ხალხთან მის რაღაც ნაწილთან და მე არ ვაპირებ თქვათ რაღაც თემები განვიხილოს სხვა ფორმატებში ასეთ შემთხვევაში გასაგები შესაძლებელია მაგასაც კონდეს არსებობის უფლება თუმცა მე ვფიქრობ რომ ოპოზიციასთან მით უმეტეს ისეთ ოპოზიციურ პარტიას რომელსაც მხოლოდ 5% აქვს საქართველოს პარლამენტში წარმოადგენენ მხოლოდ ერთი პატარა ფრაქცია მასთან რამე კონკრეტულზე საუბარი ძალიან წარმოუდგენელია მათ ეს სურვილი აქვს კიდევ ერთხელ ციტყვის თუ გამოხატვის თავისუფლება პარტიას პოლიტიკური არჩევანის თავისუფლება აქვს მათ ეს გადაწყვიტეს თუმცა აბსოლუტურად არ ვეთანხმები და უბრალოდ ჩვენ ვერ დავაძალებთ რომ შეუშავოთ საგებრე ქაბატო სალმე აი თქვენ რა ჭრილში განიხილავთ ამ საკითხს თუნდაც ამ კონკრეტულ ვიზიტს რომელიც კიდევ იქნება მომავალში როგორც ჩანს მადლობ შეკითხვისთვის მივე სალმები სტუდიის მსმენელებს და ასევე მაყურებელს პირველ რიგში უნდა აღინიშნოს რომ აი ეს ილუზია რომ საქართველოს შეუძლია პირდაპირ ესაუბროს რუსეთს და ამ გზით რაღაცა პრობლემები მოაგვაროს შექმნა თვითონ ქართულმა უცნებამ და უკვე მეხუთე წელია ეს ილუზია გრძელდება და ამის შედეგებს ჩვენ ხედავთ ამის შედეგი არის სწორედ ის რომ საერთაშორისო დღის წესრიგში ჩვენი ოკუპაციის თემა აღარ არის საერთოდ და სულ უფრო და უფრო ნაკლები ბერკეტი აქვს საქართველოს რუსეთზე პოლიტიკური ზეგავლენის მოხდენის და ეს არის პირდაპირი შედეგი სწორედ ქართული ოცნების მიერ შექმნილი ილუზიის რომ მათ შეუძლიათ პირდაპირ ესაუბრონ კარასინი აბაშიძის ფორმას სწორედ კარასინი აბაშიძის ფორმას ჩვენ გვახსოვს არაერთხელ როდესაც მორიგ ჯერზე გადმოწია რუსეთმა საზღვარი ბატონი აბაშიძე გამოსული კარასინის შეხვედრიდან გვიმტკიცებდა რომ კარასინი მას დაპირდა რომ ეს აღარ განმეორდებოდა ქართულმა ოცნებამ ისიც კი არ ასე ვთქვათ იმდენათაც კი არ შეწუხთა რომ ერთ მაინც გაეუქმებინათ ეს შეხვედრების საპასუხოდ იმისი რომ რუსეთი ღია და აშკარა ანექსიას აწარმოებს ჩვენი ტერიტორიების აღარ ვაქვს საუბარი მცოცავ ოკუპაციაზე და ეხლა ჩვენთვის და საზოგადოებისთვის თვალში ნაცრის შეყრა რომ პატრიოტთა ალიანსი საერთოდ რაიმე განსხვავებული მოთამაშე არის ქართული ოცნებისგან არის ძალიან სასაცილო იმიტომ რომ პატრიოტთა ალიანსი არის იგივე პოლიტიკური პროექტის ნაწილი რომელსაც წარმოადგენს ქართული ოცნება ეს არის უბრალოდ რადიკალური ფრთა ქართული ოცნების და სწორედ მათგან შექმნილი აქვს ქართულ ოცნება საფრთხობელა რომ თვითონ საკუთარი თავი წარმოადგინოს კონსტრუქციულ და რაღაც ცენტრისტულ პოლიტიკურ ძალად. მე მინდა შევახსენო საზოგადოებას რომ პატრიოტთა ალიანსი დღეს პარლამენტში წარმოადგენილია სწორედ ქართული ოცნების პირდაპირი ხელშეწყობით. მათ წინასაარჩევნო პერიოდში იგივე სუსი რომელიც დაზდევდა და აციოკებდა და ასე ვთქვათ პროევროპულ და პროდასავლურ ოპოზიციას ხელს უწყობდა ყველანაირად რომ საკუთარი პოლიტიკური საქმიანობა ეწარმოებინათ. ქართული ოცნება არანაირად არ უშლის ხალს
რუსული პოლიტიკა, რუსული ფულის შემოდინებას და რუსეთთან პირდაპირ კავშირების მქონე, ასე ვთქვათ, მსგავსი პატრიოტთა ალიანსის მსგავსი პოლიტიკური ძალების გაძლიერებას ჩვენს ქვეყანაში და შესაბამისად მე არ განვიხილავ პატრიოტთა ალიანსში განიხილავ თქვენ ფიქრობთ რომ ქართული ოცნების საგარეო პოლიტიკის შემადგენელი ნაწილი იყო ეს ვიზიტიც? მე ვფიქრობ, რომ ეს არის ქართული ოცნების, ასე ვთქვათ, ქართული ოცნება თამაშობს ორ ფრონტზე, პატრიოტთა ალიანსი არის მათი რადიკალური ფრთა და თვითონ წარმოაჩენენ თავს როგორც ცენტრისტული, ასე ვთქვათ, უფრო რაციონალური მოთამაშე, მაგრამ კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, რომ პატრიოტთა ალიანსი რასაკეთებს, ეს არის ცალკე პრობლემა. მთავარი პრობლემა ის არის, რასაკეთებს ქართული ოცნება, ანუ ის პოლიტიკური გუნდი, რომელიც დღეს ამ ქვეყანას წარმოადგენს საერთაშორისო ასპარეზზე, ის პოლიტიკური გუნდი, რომელიც წარმართავს ამ ქვეყნის თავდაცვის პოლიტიკას, რომელიც წარმართავს ჩვენს პოლიტიკას ოკუპაციის, ასე ვთქვათ, ოკუპირებულ ტერიტორიებთან მიმართებაში. ჩვენ ხედავთ, რომ იმის ნაცვლად, რომ ხელისუფლების წარმომადგენლები და ხელისუფლება თავად უწყობდეს ხალხს იმას, რომ საზოგადოებაში, ასე ვთქვათ, გაძლიერდეს მუხტი იმის, რომ ჩვენ დავიცვათ ჩვენი ტერიტორიები, გავაპროტესტოთ ცოცავი ოკუპაცია, დავიცვათ ჩვენი ქვეყანა და ჩვენი ტერიტორიები, ამის ნაცვლად ქართული ოცნების წარმომადგენლები შეურაცხყოფო განცხადებებს აკეთებენ იმ აქციასთან დაკავშირებით, რომელიც გაიმართა ბერშვეთში. ისინი აწუდიდნენ, მე სამწუხაროდ ეს შევიტყვე დიპლომატებისგან, რომლებიც მირეკავდნენ და მეკითხებოდნენ მართალია თუ არა, რომ პროტესტანტები გეგმავენ პროვოკაციას, იმიტომ რომ ამ ინფორმაციას აწუდიდა საერთაშორისო თანამეგობრობა, სწორედ ის ხელისუფლება, რომელსაც დღეს ბატონი დიმიტრი წარმოადგენს ამ სტუდიაში, ბერშვეთის აქციასთან დაკავშირებით. სამწუხაროდ სწორედ ამ ინფორმაციას აწუდებენ პირად საუბრებში ხელისუფლების წარმომადგენლები დიპლომატებს, მაგრამ საბედნიეროდ ჩვენ ვხედავთ, რომ ჩვენი სტრატეგიული მოკავშირეებისთვის ბევრად უფრო მნიშვნელოვანია საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა და ჩვენი ქვეყნის ოკუპაციის თემა. ჩვენ ვიხილეთ ამერიკის ელჩი, რომელიც ქართველებთან ერთად აპროტესტებდა მცოცავ ოკუპაციას, მაშინ როდესაც ბატონი სესიაშვილი, თქვენი თანაგუნდელი, გამოდიოდა და დასცინოდა და შეურაცხყოფა ჰოდით მეცეთ ბატონ დიმიტრის გამოხმაურების საშუალება თუ არ ამაზე პასუხი. ხუებისგან ნუ გაიშვა ხალხ გადაგიმიტრი. ხო, რომელიც უპასუხო პრინციპში პრაქტიკულად კონსპირაციული თეორია დაიხატა დღეს იმის, რომ რაღაცა ვთქვათ, თამაშის რაღაც ესეთი მოთამაშები არის, რომელსაც რაღაცები მართავენ და რაღაცა დიდი კონსპირაცია. ეს ცოტათი არ იყოს მაგონებს იმ პერიოდს, როცა თქვენ თვითონ ქმნიდით ოპოზიცია, თქვენ თვითონ ქმნიდით ხელისუფლებას, რაღაცა გათამაშებული ჰქონდათ როლები და ასე. ანუ ამაზე სერიოზული კომენტარი ნამდვილად არ შეიძლება. რაც შეეხება ჩვენს პოლიტიკას რუსეთთან მიმართებაში, თავიდანვე იყო განცხადებული, რომ საქართველოს პოლიტიკა ამ მიმართულებით, ოკუპაციასთან დაკავშირებით, დეოკუპაციასთან დაკავშირებით, იქნება ძალიან პრაგმატული. და რას გულისხმობს ეს პრაგმატული პოლიტიკა? პრაგმატული პოლიტიკა გულისხმობს ტემპერატურის დაწევას მაქსიმალურად, იმის გათვალისწინებით, რომ განვითარდეს დასავლეთთან ურთიერთობები, ინტეგრაციის მიმართულება, როგორც ნატოს მიმართულებით, ასე ევროკავშირის მიმართულებით, ჩვენს პარტნიორ სტრატეგიულ პარტნიორებთან, და ხდეს მაქსიმალური დეესკალაცია სიტუაციის და ვეცადოთ, რომ ასე ვთქვათ, მოლაპარაკების ფორმატში შემოვიყვანოთ რუსეთს იმისათვის, რომ მოახდინოთ ძალიან დაბლა ხომარ დაიწია ამ ფორმატმა, იმიტომ რომ ამ თამასამ, იმიტომ რომ სულ ეს არის თქვენ მიმართ საყვედური, რომ საქართველო გაქრა საერთაშორისო დღის წესრიგიდან. ლიდერები ხვდებიან ლაპარაკ კობენ უკრაინაზე და არავინ არ ახსენებს საქართველოს. ნამდვილად არ გაქრა საერთაშორისო რადარები და უბრალოდ მან ის თქვათ ის მდგომარეობა შეიცვალა, რომელიც აქამდე ჰქონდა. თუ ჩვენ აქამდე საქმე ჰქონდა ცხელ კონფლიქტთან, დღეს ეს ცხელი კონფლიქტი არ არის და ზუსტად რომ ჩვენ მეცადინოთ ჩვენი პოლიტიკის დამსახურება ისე, რომ ეს კონფლიქტი არ გახდეს ცხელი, ისე, იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია ზოგადად ქვეყანაში არსებული სტაბილურობის, ეკონომიკური განვითარებისთვის, მშვიდობისთვის, იმ რეგიონებთან ურთიერთობის, სამშვიდობო პოლიტიკის განხორციელებისთვის და აი ამისთვის ჭირდება ზუსტად ის, რომ როგორც საერთაშორისო თეორიებში არის თუნდაც აღწერილი, ის რომ თუ ლაპარაკების მაგიდაზე არის შენი ოპონენტი, შესაბამისად ომის და საფრთხის განახლების ალბათობა არის უფრო დაბალი. ზუსტად აი ამ კონკრეტულ ძალიან თეორიულადაც პრაქტიკულადაც გამართულ პოლიტიკურ პროცესზე, ასე ვთქვათ, მეტნაკლება დაუშვებია, ბუნებრივია, ეს არის კონფლიქტი, ეს არის ოკუპირებული ტერიტორია, ეს არის მათ მიერ აღიარებული ტერიტორია, რომ მთელი მსოფლიო, ასე ვთქვათ, მაგრამ ისე ხომ არ მოხდება ბატონ დიმიტრი, რომ იმდენად დაშოშმინდება მოწინააღმდეგე კი არა, საერთოდ თემა რომ ის არ შეაწუხებს ჩვენ დასავლელ პარტნიორებს იმგვარად, რომ მუდმივად ყურადღებას იმიტომ რომ არ ისე დასაშვენებელია ჩვენ პრაქტიკულად ყოველდღიურ რეჟიმში გვაქვს ურთიერთობა ჩვენს დასავლელ პარტნიორებთან. ჩვენი საგარეო ჩვენი პოლიტიკის ეს ნაწილი და ყველა სხვა დანარჩენი არის ძალიან ინტენსიურ კომუნიკაციაში შეთანხმებული ჩვენს დასავლელ პარტნიორებთან. მათ მიერ არის ეს ხარდაჭერა და მათ მიერ მოწონებული ის, რომ ჩვენ მოახერხე და მეორე ცეცხლის ხაზზე არ გავხსენით მაშინ, როდესაც უკრაინაში დაიძაბა სიტუაცია და მივეცით საშუალება
Соплюс, да, мачорис, европейского, как лепшим, максимально концентрация инсамши до процесса, то есть за гамахулево. Тумца, холодный режим, сакартуло сагитки, ганихилеба, ганихилеба, да, газ, а мы залим, бевери, магали, тярса, усе, сикнева, сарте, шорсо, резолюция, весикнева, ганшхаде, весикнева, сакан дублу, ахте, виромец, Америки, шертово, штате, ори, зеди, зеди, мини, хоромец, конкретно, да, пикси, да, оккупация, рого, сакан дублу, норма, промец, загиер, с Америки, шертово, штате, да, хавела, схокова, на шумец, ама, сарахиер, уцкойта, да, пинес, залим, шнуани, михсева, ромец, арше, леваро, ардавиня, хот, мео, Румец Эхла, узнал, инсирабулярий, Америки Сенат Эсмир, Русетис, Кмедебеби, Сапи Испиро, Идапи Таргмани, Армиц Магра, Шемак Авебели, Кмедебеби, Сакаун Дебула, Акти, Румец, Ахал геополитику, Хедуас Агалибес, Америки, Америки Шертову, Штатов, Мачи Сакарту, Моходи Робур, Иртети Мишнова, Церти, Румец, Сакарту, Америки Сертову, Штатов, Сакарту, Политику, Зрунас, Мудмивет, Теше, Эстеба, Да, Финансус, из процесса, Румец, Шеуцков, Скалс, Ам, Регионши, Стабилизм, Ганутар, ჩამოაყალიბა რაში მდგომარეობს ხელისუფლების საგარეო პოლიტიკის არსი რუსეთთან დაკავშირებით. აი სადა აქვს ამ მოსაზრება სუსტი ხარები? საგარეო პოლიტიკის არსი ეს არის კაპიტულენტური პოლიტიკა, რომელიც ქართულმა ოცნებამ დაიწყო მაშინ, როდესაც მოვიდა ხელისუფლებაში განცხადებებით, როდესაც საკუთარ ქვეყანას თქვენი პოლიტიკური, ასე ვთქვათ, ბატონ პატრონი, ბატონი ბიძინა ივანიშვილი საკუთარ სახელმწიფოს ადანაშაულებდა 2008 წლის ომში, ეს ყველას გვახსოვს და არაერთი თქვენი თანაგუნდელი მუდმივად ამას იმეორებს. ასე რომ თქვენი საგარეო პოლიტიკა არის კაპიტულანტური და რაც შეეხება კონფლიქტის სიცივეს და სიცხელეს, ბატონო დიმიტრი, ვისთვის არის ეს კონფლიქტი გაყინული? იმ 603 ადამიანისთვის, რომელიც გაიტაცეს ჩვენი ტერიტორიებიდან გასული წლის მანძილზე, ვისთვის არის გაყინული? გოგა 400-ისთვის იყო ეს კონფლიქტი გაყინული? თქვენთვის თუ არის გაყინული, იმიტომ რომ კომფორტულად ძიხართ საკუთარ, ასე ვთქვათ, სავარძელში, პარლამენტში, წადით და კითხეთ საზღვრისპირა გამყოფი ხაზის და ოკუპაციის ხაზის მიმდებარე ტერიტორიაზე მაცხოვრებელ ადამიანებს. როდესაც მაგალითად გაიტაცებენ და აი ხლა ხან კიდე იყო ბოლო შემთხვევა, ხო, რა უნდა გააკეთოს ხელისუფლებას? პირველ რიგში ხელისუფლებას არ უნდა მოეშალა დღევანდელმა ხელისუფლება, მე მინდა რომ აქ სმენელს ძალიან კარგად ესმოდეს, რომ ამათი პოლიტიკა, ქართული ოცნების პოლიტიკა არის რა, რომ ნებისმიერი საკითხი, რომელიც არის გამაღიზიანებელი რუსეთისთვის, უნდა, ასე ვთქვათ, მოიხსნას დღის წესრიგიდან. იმიტომ რომ ჩვენ გვახსოვს ბატონი ივანიშვილის კიდევ ერთი დაკვეთა, რომ საქართველო არ უნდა იყოს განხეთქილების ვაშლი და საერთოდ საქართველოზე არავინ არ უნდა საუბრობდეს. რუსეთისთვის გამაღიზიანებელი არის ყველაფერი, რასაც სწორად ვაკეთებთ ჩვენ ჩვენი სახელმწიფოსთვის და ჩვენი ხალხისთვის. იმიტომ რომ რუსეთისთვის გამაღიზიანებელი არც ერთი კონკრეტული ხელისუფლება არ არის ამ ქვეყანაში და არც მეცაც ვიტყვი, ევროატლანტიკური ინტეგრაცია არ არის. რუსეთისთვის გამაღიზიანებელია სუვერენული და დემოკრატიული სახელმწიფოს არსებობა ამ ქვეყანაში. აი კონკრეტული შეკითხვა მინდა დაგისვათ. იცით რომ ეს ასე იყო, როდესაც 2008 წლის ომი მოხდა, შემდეგ როდესაც დაიდო სარკოზი მედვედევის ეგრეთ წოდებული ეს ხელშეკრულება, მას შემდეგ ჩვენ მუდმივად ხედავდით ამ ცოცო ოკუპაციას, როგორ გაფართოვდა საოკუპაციო ხაზი, როგორ გადმოდიოდა ეს ზოლი მუდმივად, ეს გაგრძელდა ამ ხელისუფლების პირობებშიც. მაინტერესებს, როდესაც ყოველი კონკრეტული ასეთი ფაქტი მოხდება, როდესაც გაიტაცებენ ადამიანებს, რაც ახლაც ბოლო პერიოდშიც მოხდა, რა უნდა გააკეთოს საქართველოს ხელისუფლება? ძალიან შეცვალ. პირველ რიგში ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ დიახ, 2008 წლის ცეცხლის შეწყვეტის ხელშეკრულების ორი მთავარი პირობა დღემდე არ სრულდება, ხო? ეს პირველი პირობა, ეს იყო სტატუს კუ ანტე პოზიციებზე დაბრუნება რუსეთის ჯარის, რაც არ მომხდარა დღემდე და პირიქით მართალი ხართ, რომ წინ მოიწევს ოკუპაცია. და მეორე, ასევე ძალიან მნიშვნელოვანი პირობა, რომელიც არ შესრულებულა, ეს არის ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის მანდატის განხორციელება, რომელსაც წესით უნდა შეეძლოს ოკუპირებულ ტერიტორიებში შესვლა და იქაც მუშაობა. რეალურად ყველა პირობა, რომელიც რუსეთმა საკუთარ თავზე აიღო, ირღვევა და მაშინ, როდესაც სრულიად შეიცვალა საერთაშორისო კონტექსტი 2008 წლის მერე. იმიტომ რომ 2008 წელს ჩვენ სხვათაშორის მაშინ, როდესაც ვაფრთხილებდით ევროპელებს, რომ თუ თქვენ არ შემოიღებთ ძალიან მკაცრ სანქციებს რუსეთის წინააღმდეგ, თქვენ უნდა იცოდეთ, რომ შემდეგი იქნება უკრაინა და ყირიმი იქნება შემდეგი ოკუპაციის, ასე ვთქვათ, საგანი რუსეთის მხრიდან, მაშინ ეს
кошмарщиц, когда сизм работает Европа лепса. А мы считаем, что мухта залиан серьезно лицо либо сайрташерису аспаразе. Трес сакартуало агарар иртадерти регионе, кое ганеши, мы молсат оккупировали территории бег. Троте сад сармоик на Украине с проблема сакартуало с хали суплебас машинве, унда мой хархабина исро. А я в контексте роде сад санкции пише мушауда русати с инаундек. Холод Украина за кер опилико саубариара, мед сакартуало с темат гадсот хлебули года шесулико сайрташерису трис асрикширо. Русат цоднода ро паси ро молсат из политикурат гада Ихтис, има снедака ошире битураса кетепса картолуши, икнеба ძალიან магали. Амис нацулат картули оцнебис пиробепши, чуа вхедавт, ро Украина стан саертот, дрез президент Порошенко чамовида визитит, да эсари пирвели, шейзлеба иткоз умаглеси донис контакты, гасули хути цлис манзел за Украинис халисуплебастан, да муа херха из картулма оцнебам, ро Украинис проблематика титкоз саертот, салке проблема, са картолус титкоз русеттан ара акс окупации стема, да рагаца схва сахамцепозия саубари, да хути цели цадия, Рагаца уазро сулият ушедегу формат абит кмнис иллюзия саэрташорис васпарезе, ро эсэгэй титкос шеудзлия пирдапир муагуарос уртиртобэбэр. Шансы ари гашуэбули хэлэбэр. Раткма удас эс шансы хэлэбда гашуэбули икна, имит оро гасули хутицлэс манзэлзэ, мэмидэк идэртхол хазгасмит агнышно. Срулият шеицуала саэрташорисо контексты да дгистэсрэгэ. Да ис арматапэбэр, разэц батони Димитри саубробсэ Америкис Конгрессма, организовывать гадара, сакутари инициативы, тут кони лоббируют бешедегат кера. Дами сахалет эрти европули сахамцепо, ромелмат гасули хутицлис манзилзе, агиара, оккупация система. Дами сахалет эрти дипломат еврин стелоба, ромелит, тут кони гадара, ромели ме европу сахамцепо, шимистуисро, чуани территория бис оккупировали статус, агиарева мохтес. Каргит, модис, батон Димитри, сац мепсет, чесац лебелоба, батон Димитри, гашуебули шансы Украинис фактория, гашуебули Провокации, просто арчакола провокации, все сразу даем мертвец. И на хели суплебас, зустат и мидгоме без гамма ромельц. Калбатоне саломет гресаубровс. Из, то есть эмоцию урпонзе гады, как это вульгадат, то есть левый ромельц, шереуле, шезавебуле, да не мцлаве, популизм. Саубра, просто саубра, просто саубра, Зустат, имашим гомаре, что не проводите с армате, баром, лебез гамбаши, проводите, и на хелису лебез гамбаши, мы динарды, и корагац популизм, целый бы шепут, а им сагит хебис, и мы стоим, прусетис, провокация в Заполас, рагаца, че сабами си пасухебит, я говорю, мухтари, когда милитаризация регион, что сабу, джамши, раз это дано шоу, что не хелису лебез, о, ты си, и на хелису лебез, а рисис, что не вер, мат, вер, ай, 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 Лапаракия и Мазеру, Украина из Гамо, Русец Федерация из Дауцеста, Гарго или санкции, Висайта Шорисоса, Сугадо, Висхридан, Чвени Сакитхи, Украина, Стана, Сеткот, Пакечи, Аргани Хилеба. Чвени Гамо, Арария, Будите ехать, ну, давайте, ты имаешь, что я сказал, Сакартоши, Маши Родца, Сакартоши, его конфликт, Родца, Русец, Джаре, вообще мучен, Сакартоши, территория, Мачо, Росчи, Загорши, Сарамарто, им территория, Зромель, Сехлара, Купирибул, Маши, Сартош, Станом, Гуруба, Арму, Ахтинес, да Маши, Аэси, Огамо, Динарек, Маши, Ахтилеба, Рустатро, Ахтилеба, Европоли, Сазгода, Ахтилеба, Да, самиз гамо санкции без дата себе сакит хидатга. Рато марари сам темаше сакат. Амаше вер мохте бодем. Митро и сакит хид салке гани хиле бодат салке процеси да. Искоро мы зацико схва динамика конда. Шеста вам се. Из процеси. Родиздата се санкции. Ара ма интересе. Украина за родиздата се санкции би еврокавшерма тугаксот. Максот. Нам дула. Тут мак
Ист, камуцили бромель, смотрел, карнахосим, ам, а сутка милитаризация, ам регион, что тут полиция уриджара без газлиреба, да, полиция уриджара без газлиреба, сейчас отдувак, идея вертка, шегу кану, им там машина ромаса с русских тавасов, есть там машина ромаса с масунда, и мистер Муахтинос, как раз дестабилизация, да, шегу шаус, что зилита, да, муцанев, хели, мачори, сакартуочи, сапхелебис, таудян арибас, устав, кохлекан, шенебовас, наташи гатаринева, да, еврокавши, Ай, ძალიან ახლოს არიან მაგისტრალთან, ხო? ძალიან ახლოს. Რა შეუშლის ხელს რუსეთის ფედერაციას? Რომ გადაკვეთოს ეს მაგისტრალი საერთოდ. Ერთადერთი რაც შეიძლება, რა მას შეიძლება შეუშაოს, ეს არის ძალიან კონსოლიდირებული საერთაშორისო პოზიცია, რომელზეც ყოველდღიურ რეჟიმში მუშაობს ქართული ოცნება. დამერწმუნდეთ, ჩვენ არ შეიძლება ცალკე განვიხილოთ თითოეული გადმოწეული მონაკვეთი მარტო იმიტომ, რომ ეს არის იმ, ასე ვთქვათ, იმ რეალობის შემადგენელი ნაწილი. Არა, ეს არის იმ შემადგენელი ნაწილი, რასაც ქვია ოკუპაცია. Ოკუპაცია არ არის ერთჯერადი მოხდარი ფაქტი. Ოკუპაციის რეჟიმში ვცხოვრობ ჩვენ, არა მარტო ეხლა 2008 წლიდან, ამერ 80-იანი წლები, უფრო სწორედ, უფრო მეტის, მაშინ როდესაც ოკუპაცია მოხდა საქართველოს მთელი ტერიტორიაზე. Мере мухта дамокидебо ану ис фаси ромсац ჩვენ ვიხდით ჩვენი დამოკიდებულების ჯერჯერობით არის ეს ტერიტორიები და მე დარწმუნებული როგორც საქართველოს მიაღწია თავის დამოკიდებულებას ისე ამ ტერიტორიების რეინტეგრაციას მოახდა და ამაშიდება დრო არ შეიძლება ფაქტი რომ უკრაინის საკითხი არ შეიძლება ამაზე ვისაუბროთ დღეს ჩვენ უნდა გავცეთ ისეთი პასუხი რომ ჩვენ ასე ვთქვა ემოცია ჩვენ დავიკმაყოფილოთ მაგრამ საქართველოს ტერიტორიის მთლიანობის კიდევ უფრო მეტი საფრთხე შეუქმნა და კიდევ უფრო დიდი საფრთხის ქვეშ დავაყენოთ მთელი ქვეყნის უსაფრთხოება იმის რომ არ მოიშალა სახელმწიფო ის რომ უკრაინის საკითხი უფრო და ირიმის საკითხი უფრო აქტიურად გას ვიდრე ცხინვალის რეგიონისა და აფხაზეთის საკითხი საერთაშორისო საზოგადოებისთვის დღეს ეს ობიექტური რეალობა და ამას ვერანაირად ვერ შეცვლიდა საქართველოს ხელისუფლების მცდელობები. მე დარწმუნებული ვარ, ამის შეცვლა შეუძლებელი იყო, მარტო იმიტომ, რომ ის პოლიტიკური მოცემულობა, რომელშიც იმ პერიოდში 2014 წელს იმყოფებოდა უკრაინა და რუსეთი, იმ მომენტში საქართველოს იქ არ იქნებოდა სწორი, მითუმეტეს არ შეიძლებოდა დაძაბულობის კერები შექმნა საქართველოს ტერიტორიაზე, იმისთვის რომ ის რასაც მივახციეთ ჩვენ ამ წლების განმავლობაში 90-იან წლებიდან დღემდე მოყოლებული საქართველოს არის ერთ-ერთი უსაფრთხო, ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო განვითარებადი ქვეყანა, რომელიც ძალიან სამაგალითოა მთლიან რეგიონში, აი ამის მოშლა მოხდებოდა. Მიუხედავად იმისა, რომ კიდევ ხო ბევრ შეიძლება ეგონოს, რომ დიპლომატიური დიალოგისთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია. დიპლომატიური დიალოგის მნიშვნელოვანია, რომ საქართველოს მათ შორის სანიმუშო მაგალითი იმისთვის, როგორი კონსტრუქციულია. მიუხედავად იმისა, რომ საპასუხო კონსტრუქციულობა რუსეთიდან არ მოდის, მაგრამ თელმა მსოფლიო დღეს უკვე იცის და აღარავინ საქართველოს არ აკრიტიკებს იმაში, რომ საქართველო არის მოლაპარაკებების მზად, დგამს ნაბიჯებს მშვიდობისთვის, არის მშვიდობისკენ ორიენტირებული. სამწუხაროდ ესეთი კონსოლიდირებული აზრი არ იყო 2012 წელს. Იყო ძალიან ბევრი პოლიტიკოსი, საერთაშორისო ევროპელი პოლიტიკოსი, რომელიც აკრიტიკებდა საქართველოს ხელისუფლებას, მათ შორის გერმანიის დღევანდელი პრეზიდენტი, რომელიც მაშინ საგარეო საქმეთა მინისტრი იყო, ცალსახად ამბობდა, რომ საქართველოს აკრიტიკებდა. Ამით ამასაც დაგეწუნებთ ახლა თქვენი ოპონენტი მე. რა თქმა უნდა, არ ვიცი, თვითონ მაგის აღიარება არ უნდა და დასესტომები იქნება და მოდინარე რუსეთიდან, რომელიც მიდივია, რომელიც ასაუკუნების განმავლობაში მოდინარეობს, ვერ აიცილეს თავი. ამაზეა პრაგმატული პოლიტიკის გაქვა და არაემოციური პოლიტიკა. მკაცრავად ბატონო დიმიტრი, დამახინჯებული ისტორიული ფაქტებით ნუ მოდიხარ სასაუბროთ, იმიტომ რომ ახალგაზრდები გვისმენენ, რომლებმაც საკუთარი თქვენ შეგიძლიათ ნახოთ ვალტერ კაიმაიერის განცხადებები 2008 წლებში, რომელიც გაკრიტიკებდა თქვენ არასწორი იგონს რომ ჩამოგიტანა სამშვიდობო რუკა და თქვენ არ დაგაკვირდით მაშინ რაზე იმიტომ რომ იგეგმებოდა ბუხარესტის სამიტი და რუსეთის ამოცანა იყო რომ ბუხარესტის სამიტზე ბუხარესტის სამიტის შემდეგ შეეშალა ხელი იმ განცხადების შესრულებისთვის, რაც ჩაიწერა ბუხარესტის სამიტის შესაბამის დოკუმენტში, რომ საქართველო გახდებოდა ნატოს წევრი. 2008 წელს რუსეთი დაესხა საქართველოს თავზე იმისთვის, რომ შეეჩერებინა ამ ქვეყნის ნატოში ინტეგრაცია. და თქვენ იმის ლაგერად რომ აგეჩილებინათ ეს თავდასხმა, გადახვიდეთ ასევე შეხვედრით კონფლიქტში. და რა მოვიგე, დავკარგეთ იმაზე მეტი ტერიტორია, ვიდრე განცხადების გამოვაშვა კარგად. იმ პოლიტიკოსების პოზიციას,
რომელიც ასევე ძალიან აქტიურად ხალხს უშლის უშლიდა და არ იზიარებს იმას, რომ საქართველოს ნატოს წევრი სახელმწიფო უნდა გახდეს, თქვენ მხოლოდ თვით ლუსტრაციას უკეთებთ საკუთარ თავს და საკუთარ პოლიტიკურ გუნდს, რომ არანაირი ნატოში გაწევრიანება არ არის თქვენი პოლიტიკური გეგმა და რეალურად თქვენ არაფერს არ აკეთებთ იმისთვის, რომ ეს ქვეყანა ნატოში გაწევრიანდეს. რაც შეეხება თავი უკაცრავად რამდენჯერმე საქართველოში, რომელმაც ალბათ იმასაც მივაღწევთ, რომ უკვე საქართველოს პარლამენტში ძალიან ხმამაღლა ისაუბრებენ იმაზე, რომ საქართველო არ უნდა გახდეს. თქვენ ახსენეთ გაშვებული შანსი უკრაინასთან დაკავშირებით. არ მაინტერესებს, აი ჩვენ ახლა ხო გვიყურებს მოსახლეობა, რომელიც მათ შორის ცხოვრობს იქ იმ ზოლში, რომელიც ყველას ჩვენ გვაწუხებს. გადმოწია, ვთქვათ, ბანერი, გათხარა თხრილები, გადმოწია საოკუპაციო ხაზი. Რა უნდა გააკეთოს კონკრეტულად საქართველოს ხელისუფლებამ ამ კონკრეტულ შემთხვევებში? რანაბიჯები უნდა გაშვებულ შანსებზე უკვე ვისაუბრეთ. ეს თქვენი აზრია, არ გეთანხმებათ ოპონენტი, მაგრამ გავიარეთ ეს საკითხი. ახლა დღეს რა ხდება? პირველ რიგში საქართველოს ხელისუფლებამ უნდა გააძლიეროს ის მოშლილი უსაფრთხოების სისტემა, რომელიც უნდა იყოს გამყოფი. და გავიაროთ, რომელიც თქვენ გაიარეთ 2008. გამყოფი ოკუპაციის ხაზის მიმდებარე ტერიტორიებში უნდა გაძლიერდეს მონიტორინგის შესაძლებლობები, რომელსაც დღეს ეს ხელისუფლება არ აკეთებს. უნდა მონიტორინგისთვის უნდა გამოყენებული იქნას როგორც ადამიანური რესურსები, ასევე ტექნიკური რესურსები, იმიტომ რომ ჩვენი ძალებით და საერთაშორისო მისიის თანამონაწილეობით, ევროკავშირის მისიის, ჩვენ მადლობა ღმერთს, დღეს მარტო არ ვართ ამ საზღვრის მიმდებარე ტერიტორიებში, არც არსებობს ევროკავშირის სადამკვირვებლო მისია. ამიტომ პირველ რიგში უნდა გაძლიერდეს პატრულირება საზღვრის მიმდებარე ტერიტორიებში, რომ ადგილობრივმა მოსახლეობამ თავი იგრძნოს დაცულად. იარაღი უნდა ქონდეს ამ ხალხს. შეიარაღებული უნდა იყოს. ეს არის ის საკითხები, რომელზეც უნდა შესაბამისი, ასე ვთქვათ, ჩამოყალიბდეს შესაბამისი პოლიტიკა ევროკავშირის მისიასთან ერთად და ევროკავშირის მისიასთან ერთად დაიგეგმოს ის გზა, რომელიც იქნება ერთის მხრივ სტაბილურობის შენარჩუნებისთვის ყველაზე ეფექტიანი და მეორეს მხრივ იქნება დაცვის, ასე ვთქვათ, რაღაცა მექანიზმი ადგილობრივი კონფლიქტის ესკალაციას. რაც შეიძლება მართლა შედიოდეს რუსეთის ინტერესში, თუ იქ ხალხს დაუყენებთ. რუსეთის ინტერესში შედის ის, რომ შექმნას, ასე ვთქვათ, ახალი რეალობა, რომელიც იქნება ფეტა კომპლი, ანუ ასე ვთქვათ, შეგუების ფაზაში გადაიყვანოს ჩვენი საზოგადოება. სწორედ ამას ემსახურება ის, რომ ისინი წევენ, ასე ვთქვათ, აი ამ საზღვარს, იმიტომ რომ გაგვიჩინონ ჩვენ უსუსურობის შეგრძნება, რომ ჩვენ არაფერი არ შეგვიძლია იმისთვის, რომ შევაჩეროთ რუსეთის აგრესია, და ამ თვალსაზრისით ჩვენ, რა თქმა უნდა, ჩვენი მთავარი მოკავშირე ეს არის საერთაშორისო საზოგადოება და საერთაშორისო ასე ვთქვათ, ზეწოლა რუსეთზე. აი მე მინდა უბრალოდ გავიხსენოთ. გასული რამდენიმე თვე რო ავიღოთ, გასული 6 თვის მანძილზე. შედგა რუსეთის პრეზიდენტ პუტინის შეხვედრა არა ერთ ევროპელ მაღალი თანამდებობის პირთან, ქალბატონ მოგერინისთან, გერმანიის კანცლერ მერკელთან, შედგა ამერიკის ახლადარჩეული პრეზიდენტის და პუტინის შეხვედრა, რომელი შეხვედრის ფარგლებში გაჟღერდა საქართველოს პრობლემატიკა. არა თუ საჯაროდ არ გაჟღერებულა საქართველოს პრობლემატიკა, არამედ ამ შეხვედრებზე საერთოდ საქართველო აღარ ახსენდება არავის. იმ შემთხვევაში, თუ საქართველო და უკრაინა იქნება მოქცეული ერთ საერთო კონტექსტში, ყველგან სადაც საუბრობენ უკრაინაზე, ეს არ არის შეუძლებელი, მე არ ვიცი რატომ. კიდევ ბევრი კონფლიქტია. ძალიან ბევრი რამე იყო შეუძლებელი. მე მახსოვს, როდესაც მე ბრიუსელში წავედი საქართველოს ელჩად ევროკავშირის მისიაში, 2003 წელს ვერავინ ვერ წარმოიდგენდა, რომ საქართველოში იქნებოდა ევროკავშირის სადამკვირვებლო მისია, იმიტომ რომ სრულიად წარმოუდგენლად ითვლებოდა ეს. ასევე ვერ წარმოიდგინა ვერავინ, რომ ევროკავშირის უკაცრავად, ხო, არა მარტო თქვენი დამსახურება, ჩვენი ევროკავშირთან მიღწეული შეთანხმებების ხელმოწერა არის თქვენი მიღწევა, კი, რა თქმა უნდა. ვერავინ ვერ წარმოიდგენდა, რომ საქართველოს ერთ დღეს უვიზო მიმოსვლა ექნებოდა ევროპასთან, ვერავინ ვერ წარმოიდგენდა, რომ თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულება გვექნებოდა. ძალიან ბევრი რამე, თუ მიუდგები, ასე ვთქვათ, ამ მიდგომით, რომ ეს მიუღწევადია, როგორც ამას აკეთებს დღევანდელი ხელისუფლება, არის მიუღწევადი. მე მინდა ხაზგასმით აღნიშნო, რომ არა ერთ განცხადებაში
დღევანდელი ხელისუფლება და ხელისუფლების წარმომადგენლები აცხადებენ, რომ ჩვენ რუსეთს ხომ მაინც ვერასდროს სამხედრო კონფრონტაციაში ვერ მოვერევით. Რა საჭიროა თავდაცვის შესაძლებლობების გაძლიერება ჩვენი ქვეყნისთვის, როდესაც ეს აპრიორი არის, ასე ვთქვა, წაგებული კონფრონტაცია. Და მე გირჩევთ, რადგანაც საკუთარი ცოდნა და გამოცდილება არ გაქვთ, გაემგზავროთ ბალტიისპირეთის ქვეყნებში, გაემგზავროთ ფინეთში და ისწავლოთ ამ ქვეყნების გამოცდილებიდან. Როგორ ემზადებოდნენ ეს ქვეყნები იმისთვის, რომ საკუთარი ინტერესები დაეცვათ რუსეთის წინააღმდეგ? Და როგორ შეიძლება, რომ საქართველო დაიცვას, როდესაც შენ წინასწარ არ გჯერა საკუთარი შესაძლებლობების, რა თქმა უნდა, რომ არაფერი არ გამოდგება. კონკრეტულ საკითხს ამიდა, როდესაც ვთქვათ ოპოზიციიდან საუბრობთ, ეს ერთია, მაგრამ იყავით ხელისუფლებაშიც და ეს მნიშვნელოვანი კომპონენტია ამ წუთას. Მე აღნიშნე, რომ ეს 2008 წლის შემდეგაც ხდებოდა სულ 2012-მდე და შემდეგ. როდესაც ასეთი ყოველი გადმოწევა იყო საოკუპაციო ხაზის, რა კონკრეტულ ნაბიჯებს ატარებდა საქართველოს ხელისუფლება, რა იყო ის, რასაც უნდა შეეჩერებინა. ფაქტია, რომ ვერ აჩერებდა, მაინც გრძელდებოდა. უკაცრავად 2008 წლის მერე საქართველოს ხელისუფლებამ მიაღწია იმას, რომ ჯერ ეს ერთი მოხდა ოკუპირებული სტატუსის აღიარება. ეს იყო ძალიან დიდი დიპლომატიური ძალისხმევის შედეგი, იმიტომ რომ საერთოდ არავის არ უნდოდა მაშინ საუბარი, იმიტომ რომ ერთხამეში ვეთანხმები მხოლოდ ასე ვთქვა, ჩემო უკაცრავად ფასი, რომელიც ჩვენ შეურაცხყოფას ნუაყენებთ იმ ადამიანებს, რომლებმაც სიცოცხლე დაკარგეს 2008 წელს, შეურაცხყოფას ნუაყენებთ იმ ადამიანებს, რომლის ცხოვრებაც სამწუხაროდ ძალიან გართულდა ამ კონფლიქტის შედეგად, იმიტომ რომ ეს არის შეურაცხყოფა. აი კიდევ ერთხელ ბატონო დიმიტრი, კიდევ ერთხელ გააზრებული პოლიტიკა გაატაროთ, ხო, ადანაშაულებს საკუთარ აგრესიულ მეზობელს და გააზრებული პოლიტიკა და უბრალოდ ყველას აღმოჩენილი, რომელიც საკუთარ ქვეყანას და საკუთარ ხალხს ადანაშაულებს იმაში, რომ ისეთმა ოკუპაცია მოახდინა. ჩვენი დრო იწურება ბატონ დიმიტრის ცოტა ნაკლები დრო ქონდა ბოლო აი ამ ოცნების ნამდვილი სახე და ყველა ახალგაზრდა თქვენ უნდა გიყუროთ და ნახოს, როგორ გამოიყურება საკუთარი ქვეყნის მოღალატე. აი თქვენ ეხლა თუ შეიძლება ხა თავი შევეკავოთ შეურაცხყოფაზე რომ გადავალთ, და ეს არის საკუთარი ქვეყნის ინტერესების ისეთი დაზიანება, რომ როდესმე თქვენ ძალიან შეგრცხვებათ იმ სიტყვებისთვის, რაც თქვენ სასწაულს. მადლობთ, კი ბატონო, ახლა ბატონ დიმიტრის დრო არის ნამდვილად. ძალიან პოპულიში გადადის და ზუსტად ის ქვარის ბლოკი უნდა, რასაც ყოველთვის ამბობენ, რომ უსაფრთხოების ზომები უნდა გავაკეთოთ. შეიძლება დავამთავროთ, იმიტომ რომ კარგია, საზოგადოებამ დაინახა, იმიტომ რომ ეს უნდა გიუდო თქვა ჩვენი საქმეში მოსახლეობა. რა გაქვს საქმე, გარდა იმისა, რომ საკუთარ ქვეყანას ადანაშაულებს, შეიძლება ისაუბროთ თქვენ. სირცხვილია უბრალოდ. სირცხვილია, თქვენ დებატებში მონაწილეობა. მოდი დავასრულებინოთ, თქვენს ოპონენტს ის გისმენთ. თქვენთან სასაუბროთ არ უნდა საზოგადოებას შესაუბრებს და კარგია საზოგადოებამ რომ დაინახოს ჩვენი დრო გადის აი ამ სიტყვა პასუხში და მე მინდა რომ შინაარსი მოისმინოს მაყურებელმა, რასაც ბატონი დიმიტრი იყვის გისმენთ. ზუსტად იმას საუბრობს ქალბატონო სალომე ახლა, რაზეც ჰქონდა ჩვენ და რა გამოცდილების საფუძველზე ჩვენ შევცვალეთ დამოკიდებულება არსებულ სიტუაციასთან. ეს არის მილიტარიზაციის ფორმები, რომელმაც საბოლოო ჯამში უნდა ჩაგვითრიოს იმ პოლიტიკაში, რომელიც პირველ რიგში არის რუსეთის ინტერესები. რუსეთის ინტერესები აქ არ არის უბრალოდ ჩვენს ქართულ საზოგადოებაზე რაღაცა შიში სინდრომის ან რაღაცის დანერგვა. მისი პირდაპირ ინტერესი ძალიან მცხადი და გაცხადებული არის საქართველოს სახელმწიფოებრიობის მოშლა, უსაფრთხოების სისტემების მოშლა და ჩაკეტვა საქართველოს შეიძლება იმ გზიდან ჩამოშორება, რომელიც ყოველი გაფართოება უნდა დაუმთავრდეს, არის ის, რომ ჩვენ რაიმე პროვოკაცია შეგვიქნან ამას ამბობ. ეს არის პროვოკაციების მთელი კასკადი, არა მარტო გადმოწევა. ჩვენ ყველაზე ხილულზევ საუბრობთ, რომელსაც ქვია გადმოწევა, თუმცა იქ სამხედრო ძალების განთავსება მოხდა, რომელიც ეგრეთ წოდებული მათი სამართლებრივი რაღაცა ბაზა შეუქმნეს პირველ რიგში, ხელშეკრულებების გაფორმება მოხდა და ასე შემდეგ. ანექსიის ცდელობები მიდის და ეს არის პროცესი. ამ პროცესში ჩვენი პასუხი თუ იქნება ის, რასაც ჩვენი ოპონენტები გვთავაზობენ, რა თვითონ გააკეთეს და სამწუხაროდ ძალიან სავალალო შედეგები მიიღეს, მაგრამ ოკუპირებული ტერიტორიების 1/13-ზე მეტი არის ზუსტად მათი პოლიტიკიდან გამომდინარე. მათ ვერ მოახერხეს გონიურული გადაწყვეტილების მიღება, იმის რომ საერთაშორისო თანამეგობრობა ჩაერთოთ მაშინ ესკალაციის პროცესში და თვითონ არ შესულიყვნენ დაპირისპირებას. აი ეს არის ყველაზე დიდი დანაშაული და ყველაზე დიდი გავლენა საქართველოს ეროვნულ ინტერესებზე. კარგი, ჩვენ რომ არ დაგვავიწყდეს ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის, ის ხალხი, რომელიც იქ ცხოვრობს და დაუცვე იცით ხომ გადმოიწია რაღაცა მიქით მოექცა მათი მოსავალი და დამართული ეს არის ის თვითონ გადმო
მოწეული არის რაღაცა ძალიან წიმე და დარტყმა თითოეულ ჩვენთან არის იმერსა იმისთვის რომ საქართველო არ მოხდეს კიდე უფრო დარტყმის ქვეშ იმის რომ მთლიანად საქართველოს დანარჩენ ტერიტორიაში არ მოიშალოს უსაფრთხოების სისტემები რაც ცალსახად არის რუსეთის ინტერესები იმისთვის რომ აქ არ მოხდეს ნატოსთან თანამშრომლობის რაღაც პროექტების განვითარება აქ არ მოხდეს ევროკავშირთან დაახლოება რომელზეც გაბატონ სალმონიც აუბრობს თუ თურმე მადგარეშე არ მოხდებოდა თუმცა ძალიან ჩამორჩენ იმ პროცესს რომელსაც მოგვეთმა უკრაინა ან როგორც მინიმუმ რამდენიმე წელს ეს ჩვენს პროცესს მოსახლეობას შეჭერდეს რითი იცავთ ბატონო დიმიტრი ადამიანს რომლის მოსავალი შეიძლება რუსმა ჯარისკაცმა აიღოს საერთაშორისო თანამეგობრობის სრული კონსოლიდაციის იმის რომ საერთაშორისო თანამეგობრობის დღის წესში ეს აკითხი იყოს მუდმივი ზრუნვის საგანი იყოს შესაბამისი საგანდებული აქტები მიღებული იყოს შესაბამისი რეზოლუციები მიღებული ჩვენ ვაღიარებთ მესმის რომ არ შველიცე კიდევ ერთხელ სანამ ჩვენი ტერიტორიების ამხელა ნა ტერიტორიები არის ოკუპირებული ჩვენ მუდმივად გვექნება ესეთ საფრთხეები მაგრამ ჩვენი ამოცანა არის რომ საქართველოს დანარჩენი ტერიტორია ვამყოფოთ სიმშვიდეში იმისთვის რომ მომხიბლელი გახდეს მთელი მსოფლიოსთვის იყოს სამაგალითო და რაც თავარი განიარაღებული ყავდეს რუსეთი იმიტომ რომ შეიარაღებული გაფრინდება რუსეთი მაგრამ იმ სისტემაში სადაც ჩვენ სამშვიდობო საუბარზე საუბრობთ სადაც ჩვენ მშვიდობით საუბრობთ და სადაც უიარაღო საუბრობთ რუსეთი არის ისეთივე განიარაღებული თუმცა ყოველთვის ეცდება გარკვეული ძალები რომ ეს პროვოკაცია მოხდეს ჩვენი ამ მოსახლეობის პასუხი რა არის რომ მოითმინოს მოსახლეობის ერთის მხრივ სახელმწიფოს ხარდაჭერა აქვს იმისთვის რომ ყველა ნებისმიერ ეს შემთხვევაში სახელმწიფომ დაუჭიროს კონკრეტულ შემთხვევაში როდესაც გატაცებას ეძახიან და გატაცება ხდება ამ ადამიანების იმ კონკრეტულ კონფლიქტის ზონაში ამაზე შესაბამისი რეაგირების ჯგუფი არსებობს რომელიც პერიოდულად ამას განიხილავს და ყველა შემთხვევა თავდება ასე ვთქვათ მათი განთავისუფლებით მაქსიმალურად ცდილობდა მეტნაკლებად მოახდინეთ ის რომ შემთხვევები შეტაკებები ამ ტერიტორიებზე აღარ არის და სამწუხაროდ მოხდა ერთი შემთხვევა როდესაც 42-ას უკვლელობა იყო მაგრამ აქაც კრიმინალური ხასიათი იყო რომელიც სამწუხაროდ ჩვენი ტერიტორიებს ჩვენი კონტროლება ტერიტორიებზე არ მოხდა შესაბამისად არ აგვაქვს ზემოქმედების კონკრეტული მექანიზმები მაგრამ დანარჩენ შემთხვევებში ეს იყო მაქსიმალურად უსაფრთხო პერიოდი იმისთვის რომ იმ კონფლიქტურ ტერიტორიებზე ადამიანების სიცოცხლეები არის გადარჩენილი მხოლოდ რეპლიკის სახით თუ გსურთ რაიმე თქვა თორემ შეკითხვას აღარ დავსვა იმიტომ რომ დრო ამოიწურა სამწუხაროდ მე მგონია რომ დღეს ჩვენი ასე ვთქვათ ხელისუფლების წარმომადგენელმა ასე ვთქვათ როგორც იტყვიან ყველა კარტი გაშალა და საზოგადოებისთვის ძალიან თალია ის თუ რატო ხდება ის რაც დღეს ხდება იმიტომ რომ დღეს საქართველოს მართავს ხელისუფლება რომელსაც არ გააჩნია არანაირი პოლიტიკა არც ანექსიის შესაჩერებლად არც ცოცავი ოკუპაციის შესაჩერებლად ეს არის ხელისუფლება რომელიც კვლავ ჯიუტად საკუთარ ქვეყანას ურტყავს ყველგან იმის ნაცვლად რომ დაიცვა საკუთარი ქვეყნის ინტერესები რომელიც კიდევ ვერ მიხვდა რამხელა ზიანს აყენებს საკუთარ სახელმწიფოს როდესაც შიდა პოლიტიკური მიზეზების გამო ურტყავს საკუთარი ქვეყნის სუვერენულ ინტერესებს იმიტომ რომ მე მინდა ხაზგასმით აღვნიშნო რომ არსებობს რაღაცა თემები უკაცრავად მაგრამ არსებობს რაღაცა თემები რომელშიც ამ ქვეყანაში უნდა იყოს სრული საზოგადოებრივი კონსენსუსი ყველა პოლიტიკურ ძალას შორის და მათ შორის მთავარი თემა ეს არის ის რომ რუსეთი არის აგრესორი სახელმწიფო რომ რუსეთმა ოკუპაცია მოახდინა ჩვენი ტერიტორიების და ჩვენ ყველამ ერთად უნდა ვიბრძოლოთ ბოლომდე იმისთვის რომ მოხდეს ამ ტერიტორიების ინტეგრაცია და აქ პოლიტიკური გამყოფი ხაზები არ უნდა არსებობდეს რეალურად ალბათონ სალომე რაიმეს თქმა თუ გსურთ მოკლედ აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი საქართველოს საზოგადოება ზუსტად ხედავს იმას რასაც მე საუბრობ და ყველა კვლევებით ყველა შედეგებით თუნდაც არჩევნების შედეგებით საქართველოს მართველი ძალა დღეს არის ხარდაჭერილი და საზოგადოება მხარს უჭერს მიუხედავად თუმცა ჩვენი ამორჩეული თუ არა მხარს უჭერს იმ პოლიტიკას რომელიც ჩვენ გაგვაჩნია ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები ცალსახად ყველა ევროპაში იქნება თუ ამერიკის შეერთებულ შტატებში ცალსახად მხარს უჭერს ეს სამშვიდობო პოლიტიკას რომელიც საქართველოს აქვს და იმ პროცესს რომელიც ამ ფორმატში როდესაც ჩვენ მაქსიმალურად შევეცადეთ ასე ვთქვათ აგვერიდებინა ყველანაირი საფრთხეები და წავება სიტუაციების ტერიტორიაზე იმ კონფლიქტის ტერიტორიაზე ჩვენ მოახდინეთ უპრეცედენტო ასე წარმატებებს მიღწევა ევროპასთან ინტეგრაციის თვალსაზრისით ნატოსთან დაახლოების თვალსაზრისით ნატოსთან თანამშრომლობის თვალსაზრისით და ასე ანუ ასე რომ ეს ყველაფერი ძალიან თვალსაჩინოა პასუხი რომელიც ასე ვთქვათ მიიცა საქართველოს საზოგადოებამ ქართულ ასე ვთქვათ ნაციონალ მოძრაობას არჩევნებზე ესეც იმის დასტურია რომ მათ აღარ უნდათ იმ პოლიტიკის გამეორება რომელმაც მიიყვანა ის პოლიტიკური პროცესი ჩიხში და რუსეთი გახადა უფრო ძლიერი მოთამაშე გახადა საქართველოში ვიდრე ეს არის თქვენი დამსახურება და ამას მოიცახურა თქვენი საგარეო დიმიტრის კიტიშვილი სალომე სამადაშვილი იყვნენ ჩვენი გადაცემის სტუმრები რეკლამის შემდეგ ამავე თემაზე სხვა სტუმრებთან ერთად დავბრუნდებით ბენო ქაშაკაშვილი და ირაკლი კიკნაველიძე იქნებიან ამ სტუდიაში დროებით
ჩვენ კვლავ პირდაპირ ეთერში ვართ და განვაგრძობთ რუსეთ-საქართველოს ურთიერთობაზე საუბარს. წარმოგიდგენთ ჩვენი გადაცემის მომდევნო სტუმრებს: ბენო ქაშაკაშვილი, ქართული ოცნების წევრი, ბიზნესმენი; ირაკლი კიკნაველიძე, ევროპული საქართველოს საგამომშვიდობისა. ბატონებო, დიდი მადლობა, რომ მონაწილეობთ გადაცემაში. Ირაკლი, თქვენგან დავიწყებ. აქ ჩვენს წინა ბლოკში დისკუსია გამოიწვია მათ შორის იმან, რომ პატრიოტთა ალიანსი წავიდა მოსკოვში და გამართა შეხვედრები და ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელმა პრაქტიკულად ერთ კონტექსში განიხილა პატრიოტთა ალიანსის ეს ვიზიტი და თქვა, რომ ეს არის ერთი, ასე ვთქვათ, რადიკალური ფრთა ქართული ოცნების და საბოლოო ჯამში ეს არის ერთიანი პოლიტიკა ხელისუფლების, რაც ხდება რუსეთთან დაკავშირებით. თქვენც ასე უყურებთ ამ საკითხს? მოგესალმებით ახო, დიდი მადლობა მოწვევისათვის. მოგესალმებით თქვენც, ბატონო ბენო. პირველ რიგში პატრიოტთა ალიანსის ვიზიტი მოსკოვში ფასდება ერთი სიტყვით, ჩემი აზრით, ეს არის სიტყვა სამარცხვინო. Да, и გაკეთებული კომენტარებიც სერიოზულ პოლიტიკურ ძალად რო აგუქვამდეთ პატრიოტთა ალიანს, ძალიან ძალიან შემაშფოთებელი იქნებოდა. უბრალოდ მე პირადად და ჩვენ ევროპული საქართველო პატრიოტთა ალიანს განვიხილავთ როგორც ხელისუფლების ქართული ოცნების არაკოალიციურ პარტნიორს, რომლის პარლამენტში შეყვანისთვისაც ხელისუფლებამ გააკეთა ყველაფერი, რის გაკეთებაც მას შეეძლო 2016 წლის საპარლამენტო არჩევნებზე და მას დღეს პარლამენტში ყავს არაკოალიციური, მაგრამ პარტნიორი, რომელიც მის გვერდით დგას მისთვის მნიშვნელოვან ყველა თემაზე და მათ შორის ერთ-ერთი მიმართულება არის სწორედ რუსეთთან ურთიერთობები. ჩვენ 2012 წლის მერე ვაკვირდებით მოსალოდნე ტენდენციას, ეს არ ყოფილა მოულოდნელი ნამდვილად, როდესაც საქართველო ნელ-ნელა კარგავს ფრისტეს რიგში დასავლეთსა და რუსეთ შორის თავის ადგილს. და ეს იყო გაცხადებული მიზანი ქართული ოცნების ხელისუფლების 2012 წლის საარჩევნო კამპანია. ქართულმა ოცნებამ ააგო სწორედ იმაზე, რომ საქართველო აღარ უნდა იყოს დაპირისპირების საგანი რუსეთსა და დასავლეთ შორის. თავისთავად სასიამოვნო ნამდვილად არ არის, როცა დაპირისპირების საგანი ხარ დასავლეთსა და რუსეთ შორის, მაგრამ ეს დღეს ჩვენთვის არის აბსოლუტურად აუცილებელი. და ამ დროს 2012 წლის შემდეგ ჩვენ ხედავთ ნელ-ნელა როგორ დაიკარგა საქართველო ამ თემებიდან. აი, რამდენიმე დღის წინ იყო, ხო, როცა ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი და რუსეთის პრეზიდენტი შეხვდნენ ერთმანეთს. საქართველო იქ არავის არ უხსენებია. განა იმიტომ რომ დასავლეთში საქართველოს არ აინტერესებს. საქართველოს ხელისუფლებას აღარ მოუნდომებია ეს. კარგად მახსოვს მაგალითად უკრაინის ამბები, როცა აი გამწვავდა და როცა დასავლეთი შემოტრიალდა და ცოტა სხვა პოზიციები შეიცვალა რუსეთის მიმართ, ხო? მაშინ BBC-ს მისცა საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა ინტერვიუ და თქვა, რომ ჩვენ უკრაინისგან განსხვავებულ სიტუაციაში ვართ, ჩვენ მივაგენით უნიკალურ რეცეპტს რუსეთთან ურთიერთობის და ჩვენ არ გვჭირდება ახლა უკრაინასთან ერთად ჩვენი მოხსენება. და ამან ამ პოლიტიკამ მოიტანა ეს შედეგი, რომ დღეს დასავლეთი საუბრობს რუსეთთან უკრაინაზე, ყირიმზე, უკრაინის მოქალაქეების თავისუფლებაზე და უფლებებზე და აღარ საუბრობს საქართველოზე. კი ბატონო, ბატონო, აი ეს საკითხი გამოიკვეთა სხვა შორის მთელი ამ გადაცემის განმავლობაში, რომ დღის წესრიგიდან გაქრა საქართველოს თემა და ეს უზრუნველყო საქართველოს ხელისუფლების პოლიტიკამ რუსეთის მიმართ. აი გვითხარით ამ პოლიტიკის სასარგებლო ძლიერი არგუმენტები, რომელსაც დღეს ოცნება ატარებს. Ну, ბოლოდან დავიწყებ. მივესალმები ირაკლის და გეტყვით თუ ირაკლი ღარიბაშვილს უსმენს ამერიკის პრეზიდენტი და რუსეთის პრეზიდენტი BBC და CNN-ი, ეს მხოლოდ კომპლიმენტია და ჩემი აზრით ეს ძალიან სუსტი არგუმენტია. შემიძლია გითხრათ, რომ არჩევნების მერე მე ვყოფილვარ ამ სტუდიაში, სადაც ხელისუფლებას აკრიტიკებდა ოპოზიცია, სხვათა შორის ოპოზიციური საპარლამენტო და არასაპარლამენტო, ვინც პარლამენტის მიღმა დარჩა, რომ ხელისუფლებამ ხელი შეუწყო ნაციონალურ მოძრაობას და ამიტომ მოხდნენ ისინი პარლამენტში ესეთი ოდენობით. დღეს, რადგან ეს ალიანსი მოსკოვში ვიზიტით ჩავიდა, ისინი გახდნენ მტრები და დღეს ამბობენ, მაშინ არავის არ უთქვია, რომ მაშინ ხელისუფლებამ შეუწყო. დღეს რატომღაც თქვენ აღნიშნეთ, რომ ეხა პატრიოტთა ალიანსი შეუყვანია ხელისუფლებას. არც ეს არის, მე მგონი, ცუდი თუ ნაციონალებსაც ხელი შეუწყო და ოპოზიცია შექმნა, ესე რომ ვთქვათ, რაღაც პროცესებზე თვალის დახუჭვით, მაგრამ დამერწმუნეთ, როგორც ნაციონალური მოძრაობას ყავდა თავისი ამორჩეველი, ალბათ პატრიოტთა ალიანსაც ყავს თავისი ამორჩეველი. რაც შეეხება და დასავლურ თემას და თქვენ დღის წესრიგიდან საქართველოს ესეთივია, მე შემიძლია გითხრათ, რომ სუსტი არგუმენტია, რადგან სწორედ ეს არის პირველი ხელისუფლება დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში, რომელსაც არ უწარმოებია ომი და ისე ჩაატარა ერთი არჩევნები თავიდან ბოლომდე, რომ ომის პროცესი არ
უპიარებია, არც დაუწყია, თუ ჩვენ გადავხედავთ ჩვენ ისტორიას, ყველა ხელისუფალს ერთი და იგივე რაღაცა დაემართა, რომ დაიწყო საომარი პროცესები. რაც შეეხება ევროპასთან ინტეგრაციას, მე მგონი ვიზა ლიბერალიზაცია, რომელიც მიღწეულია ამ ხელისუფლებაში, არანაირად არ დაუკარგავ იმ ცდელობას, რომელიც არ შედგა, აქ სალომეს უსმენდი, სანამ შემოვიდოდი, და ძალიან დიდი მადლობა მას თუ ის ეცადა, მაგრამ პრაქტიკულად ყველაფერი შედეგია ამ ქვეყანაში, პოლიტიკაშიდაც, სპორტშიდაც, მთაშიდაც, შენ აღწევ შედეგს, ესე იგი შენ გეკუთნის და შენ ხარ ძლიერი. ამ შემთხვევაში ხელისუფლების ერთ-ერთი პრეტენზია, არგუმენტი, დიახ, ლიდერები ორი დიდი სახელმწიფოს და საქართველოს თემა არ უხსენებიათ. სხვა მაღალი დონის შეხვედრებზეც არ ახსენებენ საქართველოს როგორც პრობლემას, როგორც შეუთანხმებელ საკითხს. აი ამაზე მინდა თქვენი პასუხი. რაღაც პრობლემატიკას მსოფლიოში, რომელიც არის ძალიან სერიოზული პრობლემატიკა არსებობს, არა საქართველოსთან მიმართებაში, არამედ ახლო აღმოსავლეთში, არც სირია უხსენებიათ, სხვათა შორის იმათ. რუსეთს აქვს უდიდესი პრობლემები, როგორც ევროპასთან, ასევე ამერიკასთან. მე მგონი, ჩვენც რო ვიყოთ ესე კონცენტრირებული, ღარიბაშვილი სწორედ მაგას გულისხმობდა, როგორც რუსეთის პრეზიდენტია თავის პრობლემატიკაზე, ხოლო ტრამპი პირდაპირ აცხადებს, რომ ამერიკა ჩვენ მხოლოდ უნდა ვცხოვრობდეთ ჩვენი პრობლემებით, ეკონომიური პრობლემების და უმუშევრობის მოგვარებით, რომელიც მან ძალიან მოკლე პერიოდში მიაღწია, ამიტომ ისინი ყველანი ფიქრობენ თავის თავზე. ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ ესეთი შეხვედრების დროს ესეთი ფორმატები იგეგმება, როგორც წესი, და თუ ირაკის პრობლემა არ განიხილეს, სირიის პრობლემა არ განიხილეს, ტერორიზმის პრობლემა არ განუხილიათ, რომელიც დღეს ძალიან აქტუალურია მსოფლიოში, არ გაგიკვირდეთ ჩემო კარგო, რომ ჩვენი პრობლემატიკაზე არ დაჯდა ეს ორი პრეზიდენტი და არ ისაუბრეთ. ჩემი აზრით, საკმაოდ ნორმალური არგუმენტია. თქვენ ბრძანდებოდით საოკუპაციო ხასთან, თქვენ აპროტესტებდით ამ ყველაფერს. საქართველოს ხელისუფლებამ რა უნდა გააკეთოს ამ მიმართულებით, როცა ყოველი ასეთი ფაქტი იქნება, რომ ის არ განმეორდეს? რა მექანიზმები გვაქვს ჩვენ, რა ბერკეტები გვაქვს, რომ ამას ხელი შეუშალოთ? გასაგებია წარსულზე საუბარი, ვთქვათ, იქ უკრაინასთან არ მოხდა მიბმა თუ როგორც იყო, შესაძლოა თქვენი ოპონენტი უფრო შორსაც წავიდეს და გაიხსენოს, ვთქვათ, რომ 2008 წლის შემდეგაც ჰქონდა ასეთ ფაქტებს ადგილი. მაგრამ ჩვენ ფაქტებს თქვენ გულისხმობთ გადმოწევას. ჩვენ დღევანდელობაზე ვისაუბროთ. და იმაზე, რა შეიძლება მოხდეს მომავალში, ხო? დღეს რა მექანიზმები გვაქვს ჩვენ კონკრეტულად? ხო, ყველაფერს აქვს თავისი მასშტაბი და კონკრეტულ რიცხვებში გამოიხატა. 2008 წლის ომის შემდგომ, როცა ომი დასრულდა, ნამდვილად რუსებს ჰქონდათ აქტიური მცდელობა საზღვრის გადმოწევის, თუმცა მათ ხშირად ეს არც გამოუვიდათ, ან უბრალოდ რაღაც დროის შემდეგ ამ მიმართულებით საერთოდ გაჩერდნენ. არა, მე მახსოვს, რომ იყო რამდენიმე იყო, მაგრამ ინტენსივობას გააჩნია ყველაფერს. 2012 წლის შემდეგ ჩვენ ხედავთ, რომ ყოველ 6 თვეში ერთხელ მსგავსი ტიპის წინ გადმოსვლას ისინი აკეთებენ, აულებენ ამ ხაზებს და არიან ერთ ამბავში. ხა, პირველი რაც ხელისუფლება არ უნდა გააკეთოს, ეს არის არ უნდა კონდეს ისეთი პოზიცია, როგორც დღეს ხელისუფლებას აქვს. აი, უსმენ სოზარ შუბარი იყო ყველაზე ცხადი მაგალითი. რომელსაც თქვა, რომ და სხვა ხელისუფლების სხვა წარმომადგენლებს, რომლებიც ამბობდნენ, რომ იცით რა არის, ამაში განსაკუთრებული არაფერი არ ხდება, ეს ყველაფერი მომხდარა და უბრალოდ რაღაც ოლქის საზღვრებში აქცევენ ამ ყველაფერს. ჩვენ არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ ამ ოლქის ესეთი რამე არ ყოველ შემთხვევაში რაც იყოს, რომ დავაშენ ბატონო ბენო, მე თქვენ არ უთხრა არ შემიშლია. კი ბატონო. ბევრი რამ იმ შეხვედრაზეც ბევრი რამე განიხილა, რაც თქვენ თქვით, რომ არ განიხილა, მაგრამ ხელი არ შემიშლია თქვენთვის. და ახსნა ამბავს არის ასეთი, რომ თურმე რუსი ოკუპანტები სამხრეთოსეთის ავტონომიური ოლქი რაც იყო, იმ საზღვარში აქცევენ ახლა ამ მთელ ტერიტორიას. ეს რუკა განცხადება, რაც თქვათ მოიყვანეთ ციტატა, რაც არ მოგეწოთ. მე გეუბნებით, რა უნდა გააკეთოს? ახსნა დავასრულებ, მოდი ვახო, ხო? რატო არის ეს არასწორი, რასაც აკეთებენ და მე მივალთ, მივხვდებით რა არის სწორი ამ მიმართულებით. ამ არგუმენტით არაფრის გაკეთება არის უბრალოდ ძალიან დიდი შეცდომა, იმიტომ რომ ამ ტიპის რუკები არსებობს ბევრნაირი და ამ რუკაზე კიდევ კარგი არავინ არასდროს არ შეთანხმებულა. მაგალითად, სამხრეთოსეთში გალაგებულ რუს ოკუპანტებს პრეტენზია აქვს რუსოს ხეობას და შეიძლება ხვალ თქვა, რომ რუსოს ხეობა ის რა არის? აი, რაღაც რუკაში ჩვენ გვეკუთვნოდა და შეიძლება რუსოს ხეობა უცბად დაიკავონ. ან იგივე მრავალჯერ გაჟღერებულა აფხაზეთის მიმართულებით ენგურის დელტა, ხო, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი ადგილია. ასევე მრავალჯერ გაჟღერებულა ამ მიმართულებით პრეტენზია, რომ ეს ეკუთვნოდა აფხაზეთის ეს რაღაცა ავტორული ეს ბოლშევიკების პერიოდში ვინ რა რუკას ხაზავდა ეს? ამიტომ აზრი არ აქვს სამოქმედო. თავი რა პრობლემა, რა არსობს საოკუპაციო ხაზი? ბატონო ბერო, მე ვერაფერს ვერ გავაკეთებდი.
რომელ პერიოდს გულისხმობთ? თქვენ თქვით, რომ ჩვენ ესე მოქმედებდითო და როგორ მოქმედებდით? მე ვერანაირად ვერ მოქმედებდი 2012 წლამდე. ვერანაირად. ასაკიდან გამომდინარე. სკოლა შეიძლება მე მოქმედა რაღაც მაგმართულეთ, მაგრამ სხვა ვერაფერს ვერ ვიზამთ. მოდი დავასრულოთ, პატრონო, რომ ხელი არ შემიშლება. ჩვენი პარტია დაფუძნებულია იმ ნაციონალურ მოძრაობაზე და იმ ლიდერებზე, როდესაც ეს ყველაფერი მოხდა. მე გულისხმობ ეს ოკუპაცია რუსეთის და მე შეგეკითხეთ, გონეთ როგორც ბაცელს დაიწყო ევროპულ საქართველოს წარმომადგენელს და მესმის რომ კარგი სკოლაში დავასრულებინოთ ერთმანეთს ინსტიტუტში დადიხართ, მაგრამ მე უბრალოდ მინდა რომ აი თქვენ ერთმანეთს მოდი ერთმანეთს დავაცოთ და დაასრულეთ ბატონ ირაკლის შემდეგ ბატონო ერთადერთი პოლიტიკა რაც შეიძლება ცოცავი ოკუპაციის წინააღმდეგ საქართველოს ხელისუფლებას ქონდეს არის ის რომ მუდმივად ყველას შევატყობინოთ ამის შესახებ მუდმივად ვიყოთ შემაწუხებლის პოზიციაშიც და არის აი თქვენ ახსენებთ ჩემი თანაგუნდელები ჩემ თანაგუნდელებს ევროპულ საქართველოს ძალიან კარგი საკონტაქტო სივრცე აქვს ესე ვთქვათ ვაშინგტონში და ამერიკა ჩვენ ამერიკელ მეგობრებთან ან ევროპარლამენტში თუნდაც. ყველასთან ისმის, ყველა შეხვედრაზე ისმის, რომ კი გასაგებია თქვენ გველაპარაკებით ოკუპაციაზე, თქვენ გველაპარაკებით გიგა 420 კვლობის საქმეს, მაგრამ საქართველოს ხელისუფლება ამაზე ჩვენ არაფერს არ გვეუბნება. აი გიგა 420-ის საქმე არის ნათელი დასტური იმისა, თუ რა დამოკიდებულება აქვს ზოგადად ოკუპაციის, ზოგადად ამ ტიპის ადამიანური ტრაგედიების მიმართ საქართველოს ხელისუფლებას. როცა ამს ამბავს, ამ მოდი ესე ვთქვათ, სასტიკ მკვლელობაზე, როცა ყველაფერი აღბეჭდილი იყო კამერაზე, როცა საქართველოს სპეცსამსახურების მიერ კონტროლირება ტერიტორიაზე მოხდა ეს მკვლელობა. საქართველოს ხელისუფლებამ თითქმის არაფერი არ გააკეთა, როცა ამაზე მთელი საერთაშორისო კამპანია უნდა წამოიწყო, რომ ამ ამბის შესახებ ყველას გაეგო. ამ დროს ოპოზიციისგან იგებდნენ ხშირად ევროპარლამენტარები და ამერიკაში კონგრესმენები და სენატორები ამ ამბის შესახებ. სწორედ ეს არის შეცდომა. მოვალეობის მოხდის მიზნით, ზრდილობის გამო კი არ უნდა საუბრობდნენ ტოლვილების პრობლემაზე, ან საოკუპაციო ხასთან ცხოვრება ადამიანებს. არამედ აწუხებს საერთაშორისო საზოგადოებას, აუტალახებს კარს, ასე ვთქვათ, ქართული დიპლომატიური მისიები. მექანიზმი სად იქმნება აქ? კიდევ თუ გადმოსწევს იმის გამო რომ დიპლომატები საქმის კურსში არიან არ გააკეთებს ამას თქვენი აზრით თუ საქართველოს იქნება დასავლეთსა და რუსეთს შორის არსებული დღის წესრიგის ნაწილი თუნდაც უთანხმოების ნაწილი რუსეთს ბევრი რამ ექნება უკან დასახელ ვიდრე დღეს აქვს თუნდაც მარტო დარჩენილ საქართველოს ეს ჩვენი ცდელობა გასაგებია მაგრამ რა თქმა უნდა მეორე მხარეც არსებობს სურს კი დღეს დასავლეთს უფრო მწვავეთი დღეს საქართველოს საკითხი დღის წესრიგში ვიდრე ის არის ახლა ამ რეგიონის საკითხი დასავლეთის დღის წესრიგში დგას უკრაინის საკითხი დგას და ჩვენ ქონდა უნიკალური შესაძლებლობა რომ ამ დიდ უზარმაზარ ქვეყანასთან ერთად ყოფილიყავით ერთი დიდი პაკეტის ნაწილი. ამ დროს ჩვენ რას ვხედავთ რომ ბოლო 5 წელი აი ბოლო დღეებამდე ეხლა ჩამოდის უკრაინის პრეზიდენტი საქართველოში. ერთი ოფიციალური ვიზიტი არ გამართულა უკრაინაში. უკრაინის ხელისუფლებას ოფიციალურად არავინ არ შეხვედრია უმაღლეს იერარქიულ პოზიციებზე. ერთი თვის წინ შეხვდა პრემიერ-მინისტრი უკრაინაში ზანდებო. ბოლო 5 წელს გულისხმობ ბატონო ჩემო. ეს ამბავი უკრაინაში ძალიან მრავალწელი მიდის უკვე 2012 წლიდან არის ქართულად შემა ხელისუფლებაში და არაფერი სერიოზული ნაბიჯი არ მოდი დაასრულო და ბატონო კი არა 2013 წლიდან მიდის რომ იცოდეთ. რომ გასული აქეთ ბატონო. ისიც სკოლის პერიოდს აღარ ეკუთვნის. ოფიციალური შეხვედრა არ გამართულა. ქენი სიტყვის როა. ესე იგი შეხვედრილები არიან ესეთი ოფიციალური შეხვედრა უკრაინაში უკვე შედგა სულ რაღაც ამ 2 თვის წინ. სულ რაღაც ორი თვის წინ პრეზიდენტი აპირებს ჩამოსვლას, შემიძლია გითხრათ რომ ჩამოსულია. გარდა მაგისა, სულ რაღაც ორი თვის წინ ბატონო ბენო, აქამდე რას აკეთებდა საქართველოს ხელისუფლება? აქამდე უბრალოდ როგორც წეღან არ ქონდათ ინფორმაცია, იმიტომ რომ სკოლაში იყავით, ისე არა გაქვთ დამერწმუნეთ ინფორმაცია და თუ მე გავაგრძელებ ეხა და აი გითხარით რას აკეთებდა. ესე იგი, აქამდე ხელისუფლება აკეთებდა ძირითადად ორიენტირებული იყო ეკონომიკურ პროგრამაზე, რომელიც წარდგენილი იყო ამომრჩევლების წინაშე. ჩვენ ხელისუფლებას არ უთქვია რომ ჩავერთვებით ომში, გადავწევთ ან გადმოვწევთ რომელიმე საოკუპაციო ხაზს, რაც შეეხება იმას, რომ ამას არ აპიარებს ყოველ ნაბიჯს საოკუპაციო რეგიონის თუ ტერიტორიის პრობლემატიკას, მაგაში არ დაგეთანხმებით, იხილეთ საგარეო საქმეთა მინისტრის ვებგვერდი და ნახავთ ყოველ დარღვევაზე ოფიციალური რეაგირება ხდება. რაც შეეხება მოდი განვიხილოთ სხვა ტიპის რეაგირებას საუბრობს. ზრდილობის გამო განცხადების დაწერას არაფერი არ ვიცი. თქვენ კარგად თქვით, რომ ჩვენ გვაქვს შესანიშნავი კონტაქტები, ხელისუფლება აი მე დაგიდებ დოკუმენტებს, აიღოს ოპოზიციამ, როგორც გააკეთა ეს პატრიოტმა ალიანსმა, გამიგეთ, აიღეთ თქვენ თავზე და მიმართეთ ამერიკის პრეზიდენტს ელჩის დონეზე, ეს რო ხდება და ელჩი ჩართულია, ამის მომსწრეც კი ვარ რა, ახლა როგორ გითხრათ, ტყვილია, ხოლო პრეზიდენტის დონეზე ახლა
რატომ არ ხდება? Რა ვიცი, მოგვეხმარეთ ტრამპთან, ბატონო, ტრამპი შეხვდა აგერ რუსეთის პრეზიდენტს და დაგეყენებინა ტექსაკი. რატომ გასავსე საბრძნებო შედარებით რა შეიძლება პაკეტს თქვენ რო იცოდეთ უკრაინის პრობლემატიკა მსოფლიოსთვის, როგორ გინდათ რომ გაათანაბროთ საქართველოსთან, აი ესე წარმოდგება. Თუ უკრაინას და რუსეთს როდესაც ჰქონდა პრობლემა, ევროპა დარჩა ენერგეტიკული რესურსების გარეშე თითქმის, ჩაერია თავად ქალბატონი მერკელი, რომელიც აბალანსებდა რუსეთს და უკრაინის შორის პრობლემურ საკითხებს ეკონომიკურ ნაწილში. ანა დემეტრი, მოდი დაუბრუნდე. ხოლო პოლიტიკურ ნაწილში ანგელა მერკელი პრინციპული იყო და სანქციებს დაუჭირა. დაუბრუნდეთ რა შეიძლება საკითხს. ომს უკრაინამ დაკარგა საქართველოზე 10ჯერ მეტი ტერიტორია. იმიტომ რომ ბევრად დიდია. გაცილებით მეტი პროცენტულად. ხო, როგორ გინდათ რომ რატო ჩვენ ერთ არ გვეპყრო, იმიტომ რომ ის არის 70 მილიონიანი ქვეყანა, ჩვენ ვართ 3 მილიონიანი. წარმოადგენთ მართველ პარტიას. ჩვენ ხომ ამ გადაცემას იმიტომ არ ვაკეთებთ, რომ მარტო ჩვენ ვისაუბროთ, ჩვენ მოსახლეობა გვისმენს. გვისმენს მოსახლეობა, რომელიც ოკუპირებულ ტერიტორიებთან ცხოვრობს, აი საოკუპაციო ხასთან. მაინტერესებს ხელისუფლება რას აპირებს? თუ კი კვლავ გადმოწევენ, თუ კი ეს ყველაფერი გაგრძელდება იმ მოსახლეობას ვინ და როგორ იცავს და საერთოდ რა სტრატეგია აქვს ხელისუფლებას ამ მიმართულებით, შეგიძლიათ გვითხრათ? თორემ ეს ხომ შეიძლება გაგრძელდეს, გზასთან ძალიან ახლოს არიან, მთავარ გზასთან, არტერიასთან საქართველოს სახელმწიფოს. წეღან პრაქტიკულად კარგად თქვა სალომე, მაი რაშიდაც მინდა დავეთანხმო, რომ ხელისუფლება დღეს ლავირებს და თამაშობს პოლიტიკასო. მე არა მაქვს რამე ძალაუფლების პოზიცია დღევანდელ ხელისუფლებაში, არც ალბათ მომავალში მექნება, მაგრამ ჩემი აზრით ხელისუფლებას ევალება დიპლომატიაც, გარკვეულად წესიერი პოლიტიკის თამაშია. მე არ გულისხმობ, რომ ვიღაცა უნდა მოატყუო. მე ვგულისხმობ იმას, რომ ხელისუფლება ლავირებს. ხელისუფლება ლავირებს, აი როგორ ახლა პატრიოტთა ალიანსი ჩავიდა, ხელისუფლება გაჩუმდა. აკვირდება, მე მგონი, მოვლენებს, რა შედეგი შეიძლება მოყვეს ამას. იმიტომ რომ შეიძლება რაღაცა დადებითი სკი იყოს ამ ვიზიტში, ჩემი აზრია ესეთი. ამიტომ ხელისუფლება გაჩუმდა. თუ ხელისუფლება გაჩუმდა, თუ არ ჩავთვლით ახლა პარლამენტის თავმჯდომარემ თქვი, რომ ეს ჩვენ არ გვეხება, რაღაც პირადული პოლიტიკური ვიზიტი იყო, გაჩუმდა იმ წუთში თქვენს, რომ აუ ეს მოღალატე, ესე არის ხელისუფლება, რომელმაც გააგზავნა, მაგრამ პატრიოტთა ალიანსი შესაძლოა ყოფილიყო აკრიტიკებდა, რა თქმა უნდა, ისიც არის. ეს კავშირი შესაძლოა ესე მოხდეს, რამე რომ ყოფილიყავი ხელისუფლების წარმომადგენელი, მეც გავჩუმდებოდი და დავაკვირდებოდი, რა შედეგი შეიძლება მოყვეს ესეთ შეხვედრას. როდესაც ჩვენ სხვათა შორის 2008 წელში არ არის ეს პრობლემა დაწყებული, 1991 წელს საერთოდ საბავშვო ბაღში იყავით, მაშინ სკოლაში კი არა, არ გაბადებული არ ყავ მაშინ, მაგრამ მე გეტყვით ესეთ რამეს გამიგე, ჩვენ ძალიან ხშირად გამოვიყენეთ ძალა, ინიციატივაც კი ავიღეთ, ამის მომსწრე ვარ მე პირადად, ჩემი ასაკით გამიგეთ, მაგრამ შედეგი იყო ნული, ყოველთვის დავკარგეთ ადამიანები, ტერიტორია, ქალაქები, სოფლები. ამიტომ დღევანდელ ხელისუფლებას აქვს ესეთი პოლიტიკა, რომ გაჩერდეს, ბოლო-ბოლო დაიღლება ჩვენი აზრით რუსეთი, სადღაც ხომ უნდა გაჩერდეს, გარდა მაგისა მოლაპარაკება მიგვაჩნია. მე პირადად, რადგან აი ჩემი სუბიექტური აზრია, მოლაპარაკება მიმაჩნია ყველაზე სწორგზად რუსეთთან პრობლემების დასარეგულირებლად. გარდა ამისა, იგივე საკეთებს ტრამპი და ვკითხოთ რატო ელაპარაკ, იგივე საკეთებს გერმანია, უჭერს მხარს სანქციებს, გარდა ამისა ეკონომიურად. ბატონ ბენო, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, მოლაპარაკებები პირისპირ თუ მოლაპარაკებები პარტნიორების ჩართვით, მაგალითად როგორ ჟენევაში ხდება. პირის მოლაპარაკებებიც იყოს და პირისპირაც იყოს. და პირისპირ მოლაპარაკებების დროს, ან კონკრეტი მოგეხსენებათ, რომ მოლაპარაკებების დროს რაღაც სიძლიერე ორივე მხარეს ჭირდება. დიპლომატია თუ ზურგს უკან ჯოხი არ გიჭირავს, შეიძლება არც არაფერს წარმოადგენდეს, ხომ? ჩვენ, როდესაც მოლაპარაკებაზე ერთ-ერთზე მივდივართ, რაღაც მნიშვნელოვან პოლიტიკურ საკითხებზე, სახელმწიფოებრივ საკითხებზე, რა გვაქვს, რა არგუმენტები, რა პოზიციები გვაქვს, როდესაც ველაპარაკებით სახელმწიფოს, რომელსაც ჯარები უდგას ჩვენს ტერიტორიაზე? ჩვენ თუ საუბრობთ იმას, რომ ეს უნდა მოხდეს, ვერ გეტყვით ალბათ ხელისუფლების რომელიმე წარმომადგენელს, მაღალი რანგისას უნდა დაუსვათ ეს კითხვა, იმიტომ რომ ესეთი მოლაპარაკება არ შედგა. შედგა მხოლოდ ოპოზიციური პარტიის შეხვედრა დუმის რომელიღაც დეპუტატებთან. თუ ვფიქრობთ, რომ ეს ხელისუფლებისთვის საინტერესო შეიძლება იყოს? რა თქმა უნდა, მე დავაკვირდებოდი სიამოვნებით, აი გულწრფელად გეუბნები, დავაკვირდებოდი და შეიძლება
შეიძლება ამას რაღაცა შედეგიც მოყვეს, რატომაც არა. Მე თქვენს ადგილზე ევროპული საქართველოს არ ხარ ჩაერთეთ, შეგნით და გააკონტროლეთ ის ყოველი სიტყვა. Რა უარი თქვა პატრიოტ ალიანსმა, თქვენ არაერთად არ წავიდეთო, ჩაერთეთ შეგნით და ნუენდობით ხელისუფლებას და ნუცხელ იმას. Მე ესეთ რამეს გეტყვით, ჩემო კარგო, რომ გერმანიამ 9 წლის შემდეგ კონრად ადენაურერმა შეძლო ის, რომ რუსეთთან დაედო დიპლომატიური ხელშეკრულება, რასაც ის ცდილობდა დიდხანს. სხვათა შორის ნაცები, მაშინდელი ნაცებიც გერმანიის, მას მოღალატეს და ქვეყნის მთავარ მტერს ეძახდნენ. მაგრამ გერმანიამ ამით მხოლოდ მოიგო და შემდეგ საერთო ჯარში თავისი ტერიტორიებიც დაიბრუნა სულ რაღაც 30 წელიწადში. დიდი მადლობა, მოდით ახლა ირაკლის პოზიცია მოვისმენთ. მე ძალიან უყვარს ჩვენი ქვეყანა, მაგრამ ახლა გერმანია სხვა მასშტაბების სხვა გაქანების სახელმწიფო იყო მაშინაც, მიუხედავად იმისა, უკრაინა სხვა მასშტაბების და სხვა გაქანების, მაგრამ ნახეთ რა ამბობდით, რომ უკრაინა ბატონობენო რა ხდება? დაახლოებით ერთი მასშტაბების არის ეკონომიურადაც კი. დავასრულებთ, შეიძლება. შეიძლება ის ფორმატზე საუბრობთ, ცალკე საუბარსა და პარტნიორებთან ერთად საუბართან დაკავშირებით, ხო? ჩემც აბსოლუტურად გაუგებარია, რა ფორმატს წარმოადგენს საერთოდ საბაშიძე კარასინის ფორმატი. საერთოდ რას ნიშნავს? ან რაზე ლაპარაკობს ეს ორი ადამიანი კარს მიხმართ? ოფიციალურად ასეა ცნობილი, რომ სავაჭრო ჰომოსექსუალი. საბაშიძე კარასინი. ბატონობენო, დავასრულებ, თუ შეიძლება. თქვენც არ დამიშოთ. ბატონობენო, გააკეთა ესეთი განცხადება, რომ ზადვა რუსეთთან მილაპარაკო ყოველგვარი წინაპირობის გარეშე სამთავრობო. ხო, რომ საუბრობთ, ხო არ შემიშლა ხელი? იმას აგრძელებს. ხო შეიძლება, რომ მეც საუბრობ. რა თქმა უნდა, შეიძლება. საინტერესო იყო ასევე კიდე ბატონობენოს განცხადება, რომ ოდესმე ხო დაიღლება რუსეთ. მართლა მაინტერესებს გულწრფელად გასაგებია, რომ მე შეიძლება საბავშვ ბახში დავდიოდო ოდესღაც და ოდესღაც აბადებულიც არ ვიყავი, მაგრამ როდის დაიხია რუსეთმა უკან? როდის დაიღალა რუსეთი თუნდაც საქართველოს ხელისუფლების შემწყნარებული პოლიტიკით? ბატონობენო, გაგახსენებთ, რომ 90-იან წლებში იყო საქართველოში ეს პერიოდი, როცა შინაგან საქმეთა სამინისტროს, თავდაცვის სამინისტროს, უშიშროების სამინისტროს სამივე მინისტრს მოსკოვი ნიშნავდა. ჯერ კიდე დამოუკიდებელ საქართველოს. 2007 წელს რა იყო ესე? ბატონობენო, რა 2007 წელს რა იყო? ბენდუქიძე რუსული პასპორტით ჩაატარა ქართული პრივატიზაცია. საინტერესო მადნეულის პრივატიზაცია რუსულ კომპანიას მიეცა. ბატონობენო, ენერგეტიკა, რასაც ჩვენ შუქს ხმა რუსულ კომპანიას და მართავდა ამერიკული კომპანია. ხელს რატომ იშლით? არა, იმიტომ რომ ეს სწორეული წარსული კი არა, ახლო წარსული იგივე იყო. ეგეც კარგად ხსოვს, მაგრამ ხო შეიძლება დავამართო? მაგრამ დღეს იგივე აღარ არის. კარგი, მოდი, ძროხ სწორად უნდა გავანაწილო, მე დიაკლიმ და ჩამოვალო. უკან დახევას რა შეეხება? სამივე სამინისტრო საკვანძოს რუსეთი აკონტროლებდა, მთლიანად ინფილტრირებული იყო ყველაფერი საქართველოში, მაგრამ რამეთი წინ წავიდა, რამეთი გაუმჯობესდა და მაშინ ოკუპირებულ ტერიტორიებზე საქართველოს მოსახლეობის ცხოვრება, რამეთი უკეთესი იყო? არა, პირიქით მოხდა ეს ყველაფერი. როცა ჩვენ გვაქვს სულ სხვა მაგალითი, ბალტიის ქვეყნების მაგალითი, რომელმაც პრინციპული პოზიცია დაიკავა ომის გარეშე, როგორ არ გაგაცნობთ ქართველების ცხოვრობდნენ ოსეთში, ჩემო კარგო და აფხაზეთში? ბატონობენო, თქვენ ვერ საცხოვრობდნენ ქართველები და ოსეთში? ცხოვრობდნენ შევარდნადის პერიოდში აფხაზეთში, გალში, ახალ ტერიტორიაზე, ფათაშორის. რომელიც საქართველოს ხელისუფლებას გატყობილა, რომელიც საქართველოს ხელისუფლებას დავიწყებული იყო, ერთ-ერთი და რომელიც საქართველოს ხელისუფლებას დავიწყებული იყო, გალში მცხოვრები ქართველები დღეს დავიწყებული იყავს საქართველოს ხელისუფლებას. ყოველდღიური საფრთხის რუსეთს მიყიდეთ ენერგეტიკის ჩემოყარვას. აი სტანდარტული ფორმულებით საუბრობთ. აი გონია რომ ეხა წინასწარ შემძლე კითხვა კიდე რაზე? ის მაგალითი რამდენადაა? დინარები გაიყიდა ხო კიდე? ფონდინარებიც გაიყიდა. თუ მაგის თქმას არაფერებთ. მოდი რაღაც ახალი მოვიფიქროთ, ბატონობენო. მე რომ მომადავებს, არ ვიცი დაწყებას და ენერგეტიკას. მაგნეული რუსებმა იყიდეს 2007 წელიწადში, ვიცი. მეტალურგია რუსებმა იყიდეს, ზესტაფონი ჭიათუ, კარგით რა. რამეში ეჭიხუარ გეპარებათ, რასაც გეუბნებით. გეპარება, რასაც ამბობთ იმ მიმართულებით, როგორც ენერგეტიკა, რუსული კომპანიაა, თქვენ უბრალოდ არიცით შემო კარგო და სხვანაირად როგორ გითხრათ. პრივატიზაცია მოხდა, როგორ ნაციონალური მუშაობის ეკონომიკა. მართლობის პერიოდში. მაგრამ მოდით ესე ჩვენი გადაცემის როი იწურება. ახა ბენდუქიძე. მოდი ასე გავაკეთოთ. რუსეთიდან მოვიდა და ახლა თქვენ მეუნებით სტანდარტია, სტანდარტია. ირაკლი, მოდი დაასრულეთ, შემდეგ ბატონობენო, თქვენ მოგცემთ სიტყვას და ჩვენი დრო იწურება, აუდიტორია ელოდება თავის შესაძლებლობას გამოთქვას აზრი. გისმენთ, მოგეთ. მოგეთ შევაჯამოთ იმის თქვასაც მინდოდა და ეს თქვაც მოახერხე, ან ვერ მოახერხე. კი ბატონო, მოკლედ. დღეს საქართველოს მოქალაქეები ოკუპირებულ ტერიტორიებზე ცხოვრობენ მუდმივი საფრთხის ქვეშ, გალშიც და სამხრეთ ოსეთის ცხინვალის რეგიონშიც. ყოველდღიური საფრთხის ქვეშ მათი სიცოცხლე არის, ასობით ადამიანი არის დრანდის და ცხინვალის იზოლატორებში გამოკეტილი.
ყოველ დღიურად და ყოველ თვიურად რუსი ოკუპანტები წევენ აი ამ ეგრეთ წოდებულ საზღვარს. Ამ დროს საქართველოს ხელისუფლების ერთადერთი მოვალეობა, რომ დაიცვას პირველ რიგში ამ ადამიანების სიცოცხლე და თავისუფლება, რომელიც ყოველდღიურად საფრთხეშია. Და მეორე, სასწრაფოდ მოახერხოს საერთაშორისო აზრის მობილიზება. Მესმის, ეს არ არის არც მარტივი და არც ერთ დღეში გასაკეთებელი საქმე. Უბრალოდ 2012 წლიდან მათ ამ ყველაფრის წინააღმდეგ დაიწყეს სიარული. Საქართველო ამოაგდეს და არ მოინდომეს, რომ საქართველო ყოფილიყო რუსეთსა და დასავლეთ შორის დაპირისპირების საგანი. Სტრატეგია იყო არასწორი და ამ სტრატეგიის შედეგებს ვიმკით დღეს. Მოკლედ რომ შევაჯამო. ბატონ ბენო თუ გსურთ გამოხმაურება დაახლოებით 1 წუთს მოგცემთ. Ძალიან დიდი მადლობა ამ 1 წუთისთვის. Შემიძლია გითხრათ, რომ მე ვთვლი, რომ პატრიოტანი ალიანსის ეცნაბეჯი იყო გაბედული. Არც ერთ წერს არც კი ვიცნობ. ახლა მაგას არა აქვს მნიშვნელობა, სიამუნებით გავიცნობდი. Მე ვთვლი, რომ თუ ოპოზიციას ეყოფა, ოპოზიციას ან შურს მათი, იმიტომ რომ მათი რეიტინგი ახლა რატომღაც გაიზარდა ალბათ. Მე ესე ვთვლი, იმიტომ რომ ისინი ჩაერთვნენ დიდ სარისკო მოლაპარაკებებში. Თუ ამან გამოიღო შედეგი, პატრიოტ ალიანსის რეიტინგი ძალიან გაიზრდება, თუ ეს კრახით დამთავრდა, რა თქმა უნდა, შეიძლება პარტიისთვის ეს სასიკვდილო განაჩენის ტოლფასი აღმოჩნდეს, რაც ჩვენ პოლიტიკოსებს სხვათაშორის ჭირ ჩემი თავის ჩათვლით, რომ ეშინიათ ვაიმე დედა, ეხლა რამე არ დამაბრალონ. მათ გადადგეს ეს ნაბიჯი. ჩემი აზრით ეს არის ძალიან საინტერესო პოლიტიკური მოვლენა ჩვენს მოკლე ისტორიაში. ჩემი აზრით ოპოზიციაც უნდა ჩაერთოს, თუ აქვთ მათ ამის გამბოდავება, თუ არ ენდობიან მათ, მით უმეტეს უნდა ჩაერთონ. ჩემი აზრით აუცილებელია რუსეთთან პირდაპირი დიალოგიც, საერთაშორისო ინსტიტუტების ჩართვითაც, დიპლომატების ჩართვითაც დიალოგი. არ ვიცი აბაშიძი კარასინის დიალოგს აქვს თუ არა შედეგი, მაგრამ ჩემი აზრით ორი მიმართულებით თუ არა ჩვენმა ქვეყანა ეს გაცილებით მონგებიანი იქნება. ხოლო სახელისუფლებო გადასახედიდან ვერ გეტყვით, პირადი გადასახედიდან შემიძლია გითხრათ, რომ აფხაზეთის რკინი გზის გახსნა, როგორც ეს თავის დროზე ჩვენ გადავკეტეთ ეს რკინიგზა, თქვენ ის არ გემახსოვრებათ ძალიან შორეულ წარსულში, ფიქრობდით, რომ ეს იყო რუსეთის საძილი არტერია, რუსეთის ეკონომიკას მაგით არაფერი დაშავებია, ხოლო ჩვენ დავიკეცით დავენგელი. ჩემი აზრით პრობლემა ის კი არისო, რომ რუსეთს მიყიდეს მადნეული. პრობლემა ის იყო, რომ უნდა ჩაეწერათ მაშინ, რომ ინვესტიციები უნდა განეხორციელებინათ ასეული მილიონები. კი ბატონო, დიდი მადლობა. ჩვენ ვეშალებაში დავიბენე, მე ვერ გავიგებ. აი ეს იყო მოღალატე პროცესი. ბიზნესმენია ამასთანავე და არ გაგიგმებდეთ რომ ეკონომიკა ამაზეც უნდა ერთი რემარკა, ორი რემარკა გავაკეთებ. სტრატეგია ესეთია, ძლიერი ეკონომიკა დღეს გადაწყვეტს ნებისმიერ პოლიტიკურ პრობლემას. უნდა დავასრულოთ. მე გულწრფელად ვერ გავიგე, ბატონი ბენო, ქართულოს ნებს წარმომადგენელია, პატრიოტ ალიანსის დამოუკიდებელი ექსპერტია, ბიზნესმენია თუ ანუ პირველი მრავლობით და მესამე მრავლობით ისე მოძრაობდით თქვენი გამოსვლების განმავლობაში, გულწრფელად ვერ გავიგე რომელიმე პოლიტიკურ გუნდს წარმოადგენ თუ დამოუკიდებელი ექსპერტი. ალური მოძრაობის წევრი ვარ. ოდესაც შეიძლება წარმოგიდგენთ არ ვიცი ხება და ქვეყნის ინტერესი. კარგი, და რა შეხება მეორეს პატრიოტ ალიანსის ვიზიტს რა შეხება ხელისუფლების არაკოალიციურ პარტნიორის. ადამ არშენემ გააკეთა ესეთი განცხადება Facebook-სა წერა, თუ არ ვცდები, რომ ავღანეთში და საერთაშორისო მისიებში ქართული ბიჭების და ქართული ჯარისკაცების დაღუპვის გამო რუსეთმა შეშფოთება გამოთქვა. ალბათ მე რა თქმა უნდა ეს შეკითხვა გამიშდა. მე აქ ჩავთე კიდეც ეს კომენტარი და ადამ არშენემ განმარტა, რომ ჯარისკაცების დაღუპვის ამბავზე კი არ წუხანო. არამედ იმაში რომ მისიებში მონაწილეობთ, ეს მათთვის პრობლემაა, განმარტა ეს საკითხი. ალბათ მიხვდა სავარაუდოდ, რომ ინფორმით საფორმითაც მან ეს დაწერა აბსოლუტურად, ანუ ამაზრზენი და ძალიან ცუდი იყო რაც მან გააკეთა. ამიტომ ახლა სასაცილოც კი არის რაღაცა შეთავაზება, რომ მოლაპარაკებებში რუსეთთან პატრიოტ ალიანსთან ერთად ჩავებათ. უბრალოდ მე მინდა ერთი შეკრულებით დავამთავრო ეს ყველაფერი. ჩვენ გვჭირდება თანმიმდევრული კაცრი და პრინციპული პოზიციები რუსეთთან და გვჭირდებიან ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები. ბატონები ბენო ქაშაკაშვილი და ირაკლი კიკნაველიძე იყვნენ ჩვენი სტუმრები. ნახევარი წუთი და აი მე მიმცემ ირაკლის, რომ იცოდეთ, მინისტრი ინახტრანის და ნეკატეშელაშვილი და ლავროვი და ბეჟუაშვილი, ეს თქვენი მინისტრები არიან. ეკატყეშელაშვილი და ლავროვი მოლაპარაკებებში ჩაერთნენ. ჩემი მინისტრება არა, ბატონო, მადლობთ. ჩვენ უნდა დაგემშვიდა. ეკატყეშელაშვილისთვის ეს შეიძლება, ბეჟუაშვილისთვის შეიძლება. მადლობთ. ვერ გავიგე ახლა. ის ადამ არშენი. ძალიან დიდი მადლობა. დასრულებულია ჩვენი დებატი, შეგიძლიათ დატოვოთ სტუდია. მადლობთ, რომ იყავით ჩვენი სტუმრები. ახლა კი აუდიტორიაში რამდენიმე მოსაზრებას მოვასწრებთ, როგორც ხვდები. გისმენთ. გამარჯობათ. მე პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ მე მიყვარ ჩემი სამშობლოა, ძალიან შემტკივა გული თუნდაც იმის გამო, რომ თბილისის მერობის არჩევნებზე ამ სტუდიაში უამრავი ცნობადი სახე იყო მოსული და რატომღაც ისეთ ძვირ თემაზე, როგორიც ოკუპაცია და რუსეთთან ურთიერთობები, ვერავის ვერ ხედავ.
снобат сахе бидан. Агре тво минда ганухи лоесет информација ро. Арц тхауро бидан, да арц опозиција да реалурат. Аравин подишида азрзе ярари рахтеба саукупацио хаста. Ме горелиуар, мак сопели саукупацио хастан, сопели кирбали, сайданац. Цельцачи атеулобит адамиан ситуацебен. Сайданат садат моуднеда да гиргес дефакто сазгуреби. Маграм чуен софлеби мајц харцкоет аут имас ром чуен имицаби да аутмод. Ан мидуар тимицабзе дефакто сазгуреб чуен иве залеби твангреут. Да гиргес егрет одебули сагуша кошки ромец чуен иве залеби давангриет. Та арвадзле тими суфлебас маграм ару захиро койлам се брзоло субралот арцерти арц таробидан арц опозицијан да арц телевизија бидан арц хамусула да агарашу кебен та ерцат даомате пра ану русетан мола пара кебас рогорци захине рогорше едзлеба мецхваре магалтан гездаила пара косо че мецхваре арца јуано иги ве ситуација го карди тири мадлоба акет план за гисмент. Могесал ме бит првочен хуваше, а одлично ми даро. Отхмуза тертметиц ли шемдег, картули оку брусули окупација, грдзел деба, арцерти хели суплеба, арцерти министри, арцерти хели супалиес, армију хцеве, да арца ерта шорс организација, стунда це ерти метрит, стунда це аси метрит. Могу аре були козда сазгвар с русетискен гадаециос. А кедан гамам динаре, првочен хуваше, арце були формате без женевис формати, да асе шемдег, мимачни аро, веридзлева им шедекс, ром цлеби ауку, ате улобит цели гадис, варт, ам формат чи та шедек сувери ќе даре мора пара ке смаки да се шејкрбе биен да ишле биен ану реалур шедек чуе не рагува а кеден гаум динари тогаш пирда пири саубар русетиз го нараер тхели кога му гзанули месијиро пирда пири саубари стуис е синим зати монор картул хел за суплебас дала пара ке боден маграм картул јас не ба пирда пири формате е сари сабаши зис арабаши зис араси не спорма чи савачро е сар ам мазрот се шејкрбе биен ану е со пицелура тарниш насро е сини саубрубен територију проблеми зе е смандати ара ки бадро а кеден гаум динари русетиз го нараер тхели кога гажгире булиро е синим зати мон картул хел за суплебас ам шем тхош јас не бис хел за суплебас е сини შეხვედროდენ და ამ თემაზე პირდაპირ პირისპირ ესაუბრათ, მაგრამ ქართული ოცნება რადომ ხაც არჩეული აქვს ესეთი რომ დაუშვა და არც ამერიკის დასკვნოს ფრჭალებში გული და არც რუსეს, ანუ შუალედური ფორმატი აქვს აღებული. რაც იგივეს, ანუ ტოვებს, ანუ სიტუაციას ტოვებს გაყინოს. აქედან გამომდინარე, დღეს პირდაპირ მოლაპარაკების დაწყება მიმაჩნია რომ ერთადერთი პირობა იმისა რომ ტერიტორიული პრობლემა მოგვარდეს. არის თუ არა კიდევ ვინმე მსურველი? Укан гада од тој што излева микрофон. Дејх кисмет. Моги саме бит ме вар Серги. Студенти вар медгас моус ми не дао веран ари пас хвер ми вика. Ра набиџе би унда када идгас. Тогаш хели суплева. Веран ари набиџе сведгас. Вер узун ос елемент ал фундамент ал уплев. Зрагори цај сако требис. Тауи суплевис. Сицотски суплевис. Да цва сазуис пира регион епши. Ესაც გვარი გადმოიწია, ხუთი წუთი არის დარჩენილი იქამდე, რომ თავარ ავტომაგისტრალამდე მოვიდეს და ნუ ამის პარალელურად ტარდება აქციები ქართველთა მარში, რომელიც პირდაპირ სახელმწიფოს წინააღმდეგ არის მიმართული. Да, а се ве, а ми спаралевот хедаот, рогор хтебиан, картели политикосеби, рус политикосебста, ве кавигет, тоа е скалбат оние да маршани езганец, реал брат ристуис чавидне, рамолодине биакта, расунда велодот маткан. Кмадло, ти ди мадло бак, ве ласи ми што тробонате леопи, креван делгада се маши, амит чуени етери, да сруле булуја, ме хвалац ше хтебит, телекомпанија, пирвелзе, уке орсатиен да отсатиен, гамушебаши, а се ром да велодет, мадло. Thank you.